მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. მე ვარ თინი ბასილაია, შინაგანი ძალის ექსპერტი და ჩემი მისია არის, რომ მილიონობით ადამიანს დავეხმარო თავისი შინაგანი ძალის პოვნაში. დღეს ვსაუბრობთ ძალიან საინტერესო და საკმაოდ აქტუალურ თემაზე. ანუ რა გვიშლის ხელს ბედნიერებაში. აბა დაწერეთ ვინ ხართ, ვინ იმყოფებით ხაზზე, საიდან გვერთვებით და მოკლედ რამდენად კარგად ისმის ჩემი ხმალ უკავშირით მომეცით. მზეო ჩაგვერთო, ძალიან მიხარია, მზეო ბოლივიიდან ჩაგვერთო. პაატა გამარჯობა. ქეთის ხედავ თავბერიძეს. და რა სავარია ვაზიარებთ, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი ჩაგვერთოს და ბევრმა ადამიანმა მოისმინოს საინტერესო რეკომენდაციები, რაც მათაც გამოადგებათ და მათი ცხოვრებაც უფრო მარტივი, უფრო ბედნიერი გახდება. ამიტომ ვაზიარებთ აუცილებლად ამ ლაივს და სამ ლაპარაკს დავიწყებ და დიდი მადლობა იური 10 ქულაზე ისმის ჩემი ხმა, ძალიან კარგი, აქ არის ხმადებელი მუსიკა და ზოგჯერ ვფიქრობ ხოლმე რომ რამდენად კარგად შეიძლება ისმოდეს ჩემი ხმა. მე არ ჩანვარ, კი, შენ ჩახარ, ეხლა დაგინახე შმაკი. გამარჯობა, სალომე შემოგვიერთდა. შაკო გამარჯობა, შაკო შემოგვიერთდა და ვაზიარეთ მეგობრებო. სამ დავიწყებდე საუბარს, ვიტყოდი რომ ეს არის ბაირონ კეითის წიგნი. ბაირონ კეითი არის ჩემი მასწავლებელი. ეს არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ფსიქოლოგიური მეთოდის შემქმნელი, რომელსაც ქვია სამუშაო და რომელიც საქართველოს ჩამოვიტანე თქვენთვის. და ეს მეთოდი გვეხმარება, რომ გავთავისუფლდეთ სტრესული ფიქრებისგან, შეხედულებებისგან, შეხედულებებისგან, წარმოდგენებისგან, იმისგან, რისიც გვჯერა და ეს მეთოდი გვეხმარება, ეს ინსტრუმენტი, რომ ჩვენ თავში მოვძებნოთ იმის შინაგანი ძალა, რომ ვიყოთ ბედნიერები, შვიდები, ჰარმონიულები საკუთარ თავთან, ასევე გარშემომყოფებთან მოვაგვაროთ ყველანაირი ურთიერთობა, როგორიც შეიძლება გვქონდეს საყვარელ ადამიანებთან, ან ახლობლებთან, ან ეს იქნება მშობლებთან, ეს შეიძლება იყოს შვილებთან, ეს შეიძლება იყოს თანამშრომლებთან, უფროსთან, ანუ მის დახმარებით ყველანაირი ურთიერთობის მოგვარება შეიძლება და ძალიან ბევრი რამის სწავლა. საყვარელო, გელოდებოდი ჩვენ საინტერესო საუბარს. დიდი მადლობა მაიკო, ეკატერინე შემოგვიერთდა, ზოია შემოგვიერთდა, სწრაფი, ქეთიც აქ არის, ძალიან კარგი. ვაზიარებთ მეგობრებო, რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩაგვერთოს. და რას ვამბობდი, რომ ეს არის ბაირონ კეითის წიგნი, რომელიც ქართულად ესე ჟღერს, ასე ქვია, რომ გიყვარდეს ის, რაც არის და ამ წიგნს მე ახლა ვთარგმნი ქართულ ენაზე. თებერვლის ბოლოს უკვე ეს წიგნი იქნება გადათარგმნილი და შემდეგ უკვე რა დროს დაჭირდება რედაქტირებას და გამოცემას, იმის მიხედვით იხილოთ მაღაზიებში და შეგიძლიათ, რომ ამ წიგნს გაეცნოთ. რაც შეეხება თვითონ ბედნიერებას, მაინტერესებს ესეთი აქტიური და ძალიან ინტერაქტიული, რომ გამოვიდეს ჩვენი დღევანდელი ლაივ ჩართვა და აქედან გამომდინარე თქვენთვის კიდევ უფრო მეტად სასარგებლო, რომ თქვენს საჭიროებებს, თქვენს საკითხებს მოვარგო. საღამოშიდების ასასიამოვნო არის ამის მოსმენა, საღამოს რელაქსაცია ხარ. დიდი მადლობა სალომე, ნათია შემოგვიერთდა. მაინტერესებს თქვენი აზრით, თქვენთვის პირადად რა არის ბედნიერება და რა გიშლით ხოლმე პირადად თქვენ იმისთვის, რომ იყოთ ბედნიერები. რომ დამიწეროთ ორი სიტყვით, რა არის თქვენთვის ბედნიერება და თქვენ პირადად რა გიშლით ბედნიერებაში ხელს. და შემდეგ საუბრის დროს თქვენს მაგალითებს გამოვიყენებ, რომ კიდევ უფრო მეტი სასარგებელი მიიღოთ მუშაობის დროს დღეს. და აქვე ვიტყოდი იმას, რომ 25 და 26 ტარდება ჩემი მასტერკლასი და ტრენინგი, სადაც შეგიძლიათ, რომ შემომიერთდეთ მასტერკლასზე ჩვენ ვისაუბრებთ სამუშაოზე. ჩემთვის გაზიარება არის. დიდი მადლობა პავლე. სადაც მე ვისაუბრებ სამუშაოზე, რომელიც საქართველოს ჩამოვიტანე და პირველ რიგში ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც პირადად მე ძალიან მეხმარება, რომ ბედნიერი ვიყო, იმიტომ რომ მაძლევს საშუალებას, რომ ბედნიერება ვიპოვო ჩემში და არა გარეთ ან სხვადასხვა ნივთებში, ან სხვადასხვა სიტუაციებში, ან სხვადასხვა ადამიანებში. რა თქმა უნდა, ამ ყველაფრისგან შეიძლება ბედნიერების განცდის მიღება, მაგრამ პირველ რიგში ეს ყველაფერი საკუთარ თავს თუ არ მივანიჭოთ, მაშინ გამოდის, რომ ჩვენ ამ ყველაფერს ვიღებთ და არ გავცემთ. როდესაც ჩვენ თავს მივანიჭებთ ხოლმე ბედნიერებას, ჩვენ ვართ სავსეები და პირიქით გაცემაზე ვართ ორიენტირებული და არა მიღებაზე. და სხვათა შორის ეს ბედნიერების ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი კომპონენტი შეიძლება რომ იყოს.
დიდი მადლობა მარია Little Sunshine და სასიამოვნო არის ასეთი ასე თქვათ სიტყვების მოსმენა ფიქრია შემოგვიერთდა ლიზის შემოგვიერთდა I love your pullover thank you მელია ჩემი ცხოველი მეგობრები შემოგვიერთდნენ რეალურად ახმა ბედნიერება ჩვენს გარშემო ხდება და ხელს ჭდი და იღებ ეგ მიშლის ხოლმე ხელს რომ აწვდი და არ იღებენ დიდი მადლობა პაულა ხელს მხოლოდ ჩემი შეხედულებები მიშლის once I wish you for happening again maybe one day I could do live in English but შორის ჩემ უცხომა რატო გამოგთა ერთი წამით რაღაც მე მგონი ცუდად ჩანა ერთი წამით всё უკაცრავად სხვათა შორის ჩემო უცხოელმა რუსულენოვანმა მეგობრებმა მთხოვეს რომ რუსულად ჩავეტარებინა ლაივით ახლა ხან ჩავატარე და მე მგონი ინგლისურენოვანი მეგობრების თხოვენ და შეიძლება ასეთ ჩავატარო არ ვიცი ველოდებ მეგობრებო თქვენს კომენტარებს რომ დამიწეროთ რა არის თქვენთვის ბედნიერება და რა გიშლით ხელს რომ ბედნიერები იყოთ ტერესო და დამაფიქრებელი კითხვა არის და მოდი ერთად დავფიქრდეთ და ერთად ვუპასუხოთ ყველამ და შემდეგ ვიმსჯელოთ როგორ შეგვიძლია გავხდეთ კიდევ უფრო მეტად ბედნიერები და ვამბობდი სანამ თქვენ წერთ მობილური ცოტა მოძრაობს და სანამ თქვენ წერთ ვიტყოდი რომ 25-ში არის მასტერ-კლასი გააღვიძე შინაგანი ძალა ასე ქვია და იქ მე გაგიზიარებ ბაირონ კეითის სამუშაოს როგორც ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ ინსტრუმენტს რომ ჩვენში გავაღვიძოთ შინაგანი ძალა და ბედნიერებად, სიხარულით, სიყვარულით, პატივისცემად, აღიარებაც ყველაფერი საკუთარ თავს ჩვენ თვითონვე მივანიჭოთ პირველ რიგში და აქედან გამომდინარე ასე შევსებულებმა შიგნიდან უკვე სავსე ადამიანებმა ვიმოქმედოთ. ხოლო 26-ში, 26 თებერვალს იქნება უკვე პრაქტიკული სახის, სადაც საკუთარ თავზე პრაქტიკულად გამოვცდით ბაირონ კეითის სამუშაოს და ავარჩევთ ერთ სტრესულ სიტუაციას, ერთ სტრესულ შეიძლება იყოს გამოცდილება საყვარელ ადამიანთან, ან უბრალოდ ადამიანთან, ან თანამშრომელთან, ან დედასთან, ან შვილთან, ან მამასთან, ან მეუღლესთან, ან დასთან, ან ძმასთან, რომელიც ჩვენს ცხოვრებაში არის სტრესული და რაღაცნაირად არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვიყოთ თავისუფლები, ან იმ ადამიანებთან გულსხმელები და თავისუფლები. ამიტომ აი ერთ ესეც საკითხს ავარჩევთ და ბაირონ კეითის სამუშაოს დახმარებით სრულიად გავთავისუფლდებით აი ამ ერთი სტრესული სიტუაციისგან და რა თქმა უნდა ეს აისახება არა მხოლოდ იმ ადამიანთან ურთიერთობაზე, არამედ ყველასთან ურთიერთობაზე. რადგან პირველ რიგში ჩვენ პრობლემები გვექნება, ან პრობლემებს გვექმნის არა ადამიანები, არამედ ჩვენი შეხედულებები და ერთ ასეთ შეხედულებაზე რომ ვმუშაობ, შემდეგ ყველა ადამიანთან იგივე შეხედულება გვინეიტრალდება. სიტყვაზე თუ მე ვმუშაობ საკითხზე, რომ მაგალითად პატივი არ მცეს, მაგალითად არ დამაფასა უფროსმა. ბევრს ვშრომობდი კარგად გავაკეთე ყველაფერი რაც დამაურის, მაგრამ ვერ მივიღე დაფასება, ხო? შეიძლება მქონდეს განცდა, რომ აი ესე რაღაც სხვადასხვა სიტუაციებში სხვა ადამიანებიც არ მაფასებდნენ, მაგრამ თუ ასეთ სიტუაციაზე მე სიღრმისეულად ვიმუშავებ, მე დავინახავ, რომ პირველ რიგში მე თვითონ არ დავაფასე საკუთარი თავი და აქედან გამომდინარე, როდესაც აი ამას ძალიან ღრმად გადავამუშავებ, მე ასეთი პრობლემა არავისთან აღარ შემექმნება არასდროს, თუ ეს არის საკმაოდ ღრმად გადამუშავებული. მარი უინცელი საიტზე ყოველთვის საინტერესო რჩევებს მიიღებ. ესე იგი, ხა წავიკითხავ თქვენს კომენტარებს, ჭედავს ჩემი ინტერნეტი. თქვენ ხო არ გიჭედავთ, მაინტერესებს აქ ხო არ არის პრობლემა, თუ პრობლემა არის 3G-ზე გადავიყვანდი. მაინტერესებს ერთიდანეთამდე რომ დამიწეროთ, რამდენად უწყვეტად მოდის კავშირი. Beautiful, რა კარგი ხარ, მოგესალმებით. იტალიიდან, ძალიან სასიამოვნო, რა მაგარია, ესე იგი, არ მხოლოდ საქართველოდან გვერთვებიან, ბოლივიიდან ჩაგვერთვა მზეა, მარი ჩაგვერთო იტალიიდან, ძალიან მიხარია, ძალიან სასიამოვნო. კიდე თუ ხართ უცხოეთიდან ჩართულები, დაწერეთ, ძალიან გამიხარდება. წარმატებით ერთ სასიამოვნო ინიციატივა. დიდი მადლობა, პავლე, გაიხარეთ. ახლა შემოგიერთება წარმატებულ ლაივს გისურვებ და დიდი ინტერესით გისმენ. მარია, მოგწერე, შენთვის რა არის ბედნიერება და რა გიშლის ხოლმე რომ იყო ბედნიერი. ესე იგი, ჩემთვის ბედნიერება არის ხანგრძლივი ცხოვრება, ახლობლების კეთილდღეობა, სულიერი სიმშვიდე და ჰარმონია საკუთარ თავთან, რაც შეეხება, რაც მიშლის ხელს ალბათ თავდაუჯერებლობა და მორცხობა. სხვათა შორის ძალიან საინტერესო ბაირონ კეითის სამუშაოთი, როცა ვმუშაობთ ეს სიტყვაზე, ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება რომ ხელს უშლიდეს მორცხობა.
მდგომარეობა, ანუ პროცესი. შემოგიერთით. გამარჯობა სოფო. ხშირად არის ხოლმე რომ ბედნიერებაში ხელს გვიშლის ჩვენი კომპლექსები, ან მორცხოვა, ან შეხედულება საკუთარ თავზე. სემონა შეიძლება გამარჯობა ეკატერინა გერმანიიდან გვერდება. God looks, I have got the brains, let's make lots of money. შემოწყველი ირლანდიელი მეგობარი ჩაგვერთა. და ჩვენთან ერთად ხუმრობს. ძალიან საყვარელი. Hi Mervin. ხო, და გვაქვს სხვადასხვა შეხედულებები საკუთარ თავზე, რომ მაგალითად მორცხოვაც. ესეც არის რაღაცნაირი, ასე ვთქვათ, შეხედულება საკუთარ თავზე, რომ მე თუ რაღაცას გავაკეთებ, ან ინიციატივას გამოვხატავ, შეიძლება რაღაცნაირად შემომხედონ, ან არ მიიღონ, ან ჩემი ინიციატივა არ დააფასონ, ან უბრალოდ რაღაცას, ანუ რაღაც შეფასების მეშინია სხვა ადამიანების მხრიდან, ან რაღაცის გაბედვა მეშინია, ხო? ამ შემთხვევაში ეს შეიძლება საიდან წამოვიდეს? შეიძლება წამოვიდეს, რომ ოდესღაც ბავშვობაში რაღაც გაკეთება გვინდოდა და ვერ გავბედეთ, ან გავბედეთ და ისეთი რეაქცია ვერ მივიღეთ, ან სადღაც ვერ ვიგრძენით თავი მიღებულად, ან სასურველებად შეიძლება რაღაცებს დაუშვათ ხმაურობდით, ან რაღაცებს გამოვხატავდით და სხვა საინტერესო იყო არ მიფიქრია მაგაზე რომ მემუშავა. იდეა მომის ამუშავად აშკარად ჭირდება და რაც უნდა ნიშნავდეს მორცხოვა. მორცხოვა, ანუ როდის მორცხოვთ ხოლმე, რომ რაღაც ინიციატივის გამოხატვა გვინდა, ან რაღაც ნაბიჯი გვინდა გადავდგათ, ან მივიდეთ ადამიანთან, რაღაც სასიამოვნო უთხრათ, ან გამოვხატოთ თუნდაც სიყვარული ადამიანის მიმართ, მაგრამ რაღაცნაირად მორცხოვთ, იმიტომ რომ გვეშინია ხოლმე ამ დროს უარყოფის. ან რაღაც არც ისე ასე ვთქვათ სასიამოვნო რეაქციის რასაც ვფიქრობ, რომ შეიძლება ამ ადამიანში ეს რეაქცია გაჩნდეს და გამოიწვიოს ჩვენში. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ასეთი რაღაც კონტექსტ ბავშვობაში გამოცდილი და თუ ესეთ სიტუაციას ავიღებთ და ამ სიტუაციაზე ვიმუშავებთ ბაირონ კეითის სამუშაოთი, ეს ყველაფერი შეიძლება განეიტრალდეს. კიდევ დაუმსხლელი სტერეოტიპები. კი, რა თქმა უნდა, სტერეოტიპები ყველაფერზე მუშაობაში არის შესაძლებელი ბაირონ კეითის სამუშაოს მიხედვით, ბაირონ კეითის სამუშაოს გამოყენებით, ანუ როგორ ვიყენებთ ხოლმე და როგორ მუშაობთ. თუნდაც მაგალითად, რომ გავხდეთ უფრო მეტად ბედნიერები. ძალიან ხშირად თუ დააკვირდებით, ჩვენი ბედნიერება არის ხოლმე დამოკიდებული სხვა ადამიანებზე. ხშირად მშობლების ბედნიერება არის ხოლმე დამოკიდებული თავიანთ შვილებზე. რამდენად წარმატებულები იქნებიან, რამდენად წარმატებულად შექმნიან ოჯახს, რამდენად ბედნიერები იქნებიან, რამდენად ჯანმრთელები იქნებიან და ხშირად ეს შვილებისთვის, ანუ ჩვენთვის თუ ვილაპარაკებთ შვილების პოზიციიდან, საკმაოდ ერთი შეხედვით შეიძლება ასე ვთქვათ, რომ რთული პასუხისმგებლობა არის, იმიტომ რომ ჩვენ გვიწევს ვიცხოვროთ ჩვენი ცხოვრებითაც და მშობლების ცხოვრებითაც. ანუ ჩვენ ვიყოთ ჩვენ ცხოვრებაში ბედნიერები და ჩვენ სხვების გავაბედნიეროთ, იმედები გავუმართლოთ. თუ რაღაცით ეს არ გამოგვდის, ეს არის ჩვენთვის ძალიან მძიმე, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ რაღაც საკმარისად კარგად ვერ გავაკეთეთ. ანუ ამ შემთხვევაში საკმაოდ საშიში არის ხოლმე, როდესაც ჩვენ სხვა ადამიანებს ვაკისრებთ ხოლმე ჩვენს ბედნიერებაზე პასუხისმგებლობას. ან დაუშვათ, როდესაც ჩვენი მეუღლე არის ჩვენ ბედნიერებაზე პასუხისმგებელი, ან ჩვენი საყვარელი ადამიანი, ჩვენი ახლობელი. ამ შემთხვევაში ჩვენ მათში ვეძებთ ბედნიერებას და იმას ვერ ვაცნობიერებთ, რომ ეს ბედნიერება არის საკუთარ თავში. ანუ რასაც მათგან ვითხოვთ სიტყვაზე, თუ მე ბედნიერს მხდის ის, რომ ყოველ დღე ჩემმა მეუღლემ მითხრას, რომ ან ჩემმა საყვარელმა ადამიანმა მითხრას, რომ მე მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საჭირო ვარ და მას ძალიან ვუყვარ ვარ. მე თუ ამას ვერ ვიღებ, მე აღარ ვარ ბედნიერი, მე თავს ცუდად ვხსნებ, მე მგონია რაღაც ისე აღარ არის, რაღაც შეიცვალა და აი ასეთმა ფიქრებმა შეიძლება ერთი ჩვეულებრივი უწყინარი დღე ძალიან ესეთი წუხარე გახადოს ჩემთვის, ხო? მაგრამ ამ ყველაფერს თუ მე საკუთარ თავზე შევაბრუნებ და მე თვითონ ვეტყვი ყოველ დღე საკუთარ თავს, რომ საკუთარი თავი ძალიან მიყვარს, რომ მე ჩემი თავისთვის ვარ მნიშვნელოვანი, მე სხვა ადამიანებისთვისაც ვარ მნიშვნელოვანი და რომ მე კარგი ვარ, ეს ყველაფერი რომ ჩვენ თავად მივცეთ საკუთარ თავს, ეს არის ძალიან დიდი ძალიან შეგრძნება, რომ ჩვენ თავად ვგრძნობთ, ანუ ჩვენ თავად ვაძლევთ ჩვენს თავს აი ამ ჰარმონიის შეგრძნებას, ამ ბედნიერებას და შემდეგ უკვე როგორც კი ვივსებით, ურთიერთობებშიც ჩვენ აღარ ვართ დამოკიდებული იმაზე, თუ რას მივიღებთ. ჩვენ ვართ უკვე ორიენტირებული იმაზე, თუ რას გავცემთ უკვე ბედნიერი მდგომარეობიდან. და ამის საიდუმლო, ასე ვთქვათ, თუ ეს საიდუმლო, ამას თუ შეიძლება საიდუმლო დაერქვას, არის ის, რომ რასაც სხვა ადამიანებისგან ვითხოვთ, ეს ყველაფერი საკუთარ თავს მივანიჭოთ. ეს რაც შეეხება კონკრეტულად ურთიერთობებში არსებულ ბედნიერებასთან. ბედნიერება არის ცხოვრების საზრისის ქონა. მუდამ შარში გაზიარება საუკეთესო შარში ყოფნა, გაზიარება საუკეთესო
შარში ყოფნა ვერ მივხვდი. გეთახმები ბედნიერება არის ცხოვრების საზრისის ქონა. ზოგადად ბედნიერება ხომ არის ჩვენი ნამდვილი ბუნებრივი მდგომარეობა. ჩვენ დავიბადეთ იმისთვის, ფული და ბედნიერება, ამაზე რა სიტყვოდით. ფული ზოგადად შეიძლება ჩვენ საკუთარ თავს ვაჯერებდეთ, რომ ფული არის ბედნიერება ჩვენთვის, მაგრამ აი თუ დააკვირდებით სიტყვაზე, ყველა ძალიან ბევრი ადამიანს აქვს, მეც ძალიან ბევრჯერ მქონია ეს და ზოგჯერ ვიჭერ ხოლმე ჩემ თავს ამ ფიქრზე, რომ დაუშვათ თუ მექნება ამ ადამიანის რაოდენობის ფული, მე ვიქნები ბედნიერი, მაგრამ ეს არის მხოლოდ ჩვენი ფიქრები, რომ ნახეთ როგორი პირობა ჩნდება, რომ მე თუ მაქვს სიტყვაზე ამ მომენტში რაღაც რაოდენობის თანხა, რომელიც მინდა სიტყვაზე $10,000 ან $100,000 ან მილიონი, ხო? თუ მე ეს მექნება, ანუ პირობა გაჩნდა, მე ვიქნები ბედნიერი. ანუ პირველი ეტაპი არის საჭირო და სანამ ეს ეტაპი მე არ მექნება, მე ვერ ვარ ბედნიერი, მაგრამ რა იქნება რომ ეს ეტაპი გამოვტოვოთ და ვკითხოთ საკუთარ თავს, ვინ ვიქნებოდი იმ ფიქრის გარეშე, რომ ფული ბედნიერება არის? ან ვინ ვიქნებოდი იმ ფიქრის გარეშე, რომ ჯერ ფული უნდა მქონდეს და მე გავხდები ბედნიერი? ამ ფიქრის გარეშე მე უკვე ბედნიერი ვიქნებოდი. ამ ეტაპს გამოვტოვებს და ჩემ თავში მოვძებნიდი იმის შინაგან ძალას, რომ მე უკვე აქ და ამჟამად ვიყო ბედნიერი. იმიტომ რომ ყოველთვის ზოგადად გვაქვს იმ რაოდენობის ფულიც, რაც ამ მომენტში გვჭირდება. ჩვენ ანუ იმის ერთ-ერთი ასე ვთქვათ, ის რაც ჩვენ ხელს გვიშლის ბედნიერებაში არის ის, რომ ჩვენ თავს ვარწმუნებთ, რომ რაღაც გვაკლია, რაღაც არ გვაქვს და ჩვენ თავს უყვებით ისტორიებს, რომ აი ეს რომ მქონდეს, მე ვიქნები უფრო ბედნიერი, ან დაუშვათ ახლა სხვაგან რო ვიყო, მე ვიქნები უფრო მეტად ბედნიერი. მაგრამ ეს არის მხოლოდ რაღაც ფიქრები, რაღაც აზრები, რომელიც ამ მომენტში ჩვენ გვარწმუნებს, რომ ეს ესე არის და ამ წამში ბედნიერების საშუალებას არ გვაძლევს. მაგრამ ჩვენში არის იმის შინაგანი ძალა, რომ აი ესეთი ფიქრები გამოვიკვლიოთ, ეს ფიქრები გვერდზე გავწიოთ და ეხლა ვიყოთ ბედნიერი. იმ ფულით, იმ რაოდენობით თანხით დაუშვათ, რაც ამ მომენტში გვაქვს და ეს მდგომარეობა ეხლა მე ვიღოთ, რაც არის რეალობა, გვიყვარდეს ის რეალობა და ამ რეალობით, როდესაც მე უკვე ამ რეალობიდან გამომდინარე ჩემ თავს მივაენჭე ბედნიერება, ამ პოზიციიდან დავიწყო უკვე იმაზე ფიქრი, რა მინდა მე, ან კიდე მეტი დავუშვათ რა მინდა, მაგრამ პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის მივიღო, რაც ახლა ამ მომენტში მაქვს და იმ ყველაფრით ვიყო ბედნიერი, რომ შემდეგ ამ ბედნიერების მდგომარეობით მე გავაგრძელო მოქმედება. ძალიან ბევრი კომენტარები მხვდება, ამიტომ ეხლა წავიკითხო შარიანო, სწრაფვა მუდმივად განვითარება მიიღო გამოწვევები. Რა თქმა უნდა, გიორგი, გეთახმები, რომ ბედნიერებას გვანიჭებს, რა თქმა უნდა, მუდმივად გამოწვევების მიღება და ასე თქვათ, ნაკადში ყოფნა, რომელსაც ვეძახით, ხო? და რა გვიშლის ნაკადში ყოფნაში ხელს, ისევ ჩვენი ფიქრები, ჩვენი შეხედულებები ცხოვრებაზე, საკუთარ თავზე ადამიანებზე. მაგალითად, მე მინდა რომ მუდმივად ნაკადში ვიყო, მივყვებოდეთ ცხოვრებას, ყველაფერს ვიღებდე და აქტიურად ვიღებდე მონაწილეობას აი ამ ასე ვთქვათ, ყოველდღიურ აქტიურ ცხოვრებაში და ამ ტემპით მივდიოდე, ხო? მაგრამ რამ შეიძლება შემიშალოს ხელი ან დამიღვიოს თუნდაც ბედნიერება, ჰარმონია, ისევ ჩემმა ფიქრებმა, რასაც უყვები ჩემ თავს, როგორი არის რეალობა, როგორი ვარ მე, ვინ ვარ მე, დავუშვათ რა მომხდარა ჩემს წარსულში, როგორი წარსული მქონდა, ან როგორ მატკინეს აქამდე გული და მე თუ დავუშვათ ადამიანებს ვენდობი, ისევ შეიძლება გული მატკინონ, ან თუ რაღაცას გავბედო, შეიძლება მარცხი მქონდეს და აი ასეთი ფიქრები არ გვაძლევს საშუალებას, რომ თავისუფლად ვიმოქმედოთ და ვიყოთ ბედნიერები. ამიტომ, რა თქმა უნდა, ბედნიერებას გვანიჭოს გეთახმები გიორგი ის, რომ ჩვენ მივიღოთ გამოწვევები და გამოწვევების მიღებაში ხელს გვიშლის და გამოწვევების მიღები, ანუ როგორ თქვა, გამოწვევებს როცა მივიღებ და ეს ბედნიერებას მოგვანიჭებს, ისევ ჩვენი ფიქრები და შეხედულებები გვიშლის ხელს. თუ ჩვენთვის რა არის გამოწვევა, ან თუნდაც მუდმივად განვითარება არის რა არის ჩვენთვის, ან თუ ჩვენ ვფიქრობთ ან გვჯერა რომ დავუშვათ ცვლილებები ეს არის რაღაცა ისეთი უსიამოვნო პროცესი, ამ შემთხვევაში ჩვენ მუდმივად განვითარებისკენ აღარ ვისწრაფით. თუმცა რა თქმა უნდა, ამითი ხელს უშლით საკუთარ თავს კიდევ უფრო მეტად განვითარებაში და კიდევ უფრო მეტად საკუთარ თავთან მიახლოებაში ხელს. ამიტომ ასე ვთქვათ, აქაც ჩავრთავდი აი ზუსტად იმას, რომ ჩვენი ფიქრებით ვუშლით საკუთარ თავს ხელს, რომ მივიღოთ გამოწვევები და შემდეგ დავინახოთ საკუთარი თავი უფრო გამარჯვებული, ბედნიერი, რომ ჩვენი უნარები უფრო მეტად გამოვამჟღავნოთ და თუ ესეთი ფიქრები არ გვაქვს და აი ამ ფიქრებს გვერდზე ვწევთ და როგორ გავწიოთ
გვერდზე, უბრალოდ ჩვენ თავს ვკითხოთ, რომ ვინ ვიქნებოდი იმ ფიქრის გარეშე, რაც ამ მომენტში მაქვს. ან ვინ ვიქნებოდი იმ შეხედულების გარეშე, რაც მაქვს საკუთარ თავზე. ან ვინ ვიქნებოდი საერთოდ ჩემი წარსულის გარეშე. და ეს ყველაზე დიდ ბედნიერებას გვანიჭებს ზოგადად, როდესაც ჩვენ წარსულს გვერდზე გავწევთ ხოლმე. იმიტომ რომ ყველა ადამიანს გვაქვს რაღაც უსიამოვნო მოგონებები წარსულიდან, ან გამოცდილება დაუშვათ, ან დავუშვათ მარცხი, როდესაც გამიცადეთ ან რაღაც შეცდომა დაუშვით და ამის გამო ის რაც წარსულში მოხდა, ჩვენ ამ ყველაფრის გვჯერა რომ ეს არის ესე და აქედან გამომდინარე ჩვენ მომავალს არ ვენდობით ხოლმე და ჩვენ პროცესს არ ვენდობით ხოლმე, მაგრამ თუ საკუთარ თავს კითხავდით რომ ვინ ვიქნებოდით აი ამ წარსულის, ამ გამოცდილებების გარეშე, ჩვენ ვიქნებოდით თავისუფალი ადამიანი, რომელიც საერთოდ არ იფიქრებდა ცუდს, იქნებოდა ბედნიერი, მშვიდი, ლაღი, გახარებული და ენდობოდა პროცესს, ენდობოდა უფალს, ენდობოდა სამყაროს და ენდობოდა პროცესს. თუ გინდა იყო ბედნიერი, იყავი დემოკრატი. დამას რომ ამის თქმა ჩემთვის ბედნიერება გადაწყვეტილება რომ იყო ბედნიერი. გეთანხმებით, ეს გადაწყვეტილება ყოველთვის შეგვიძლია, რაც თავარია რომ მივიღოთ, რომ აქ და ამჟამად ყოველთვის შეგვიძლია ვიყოთ ბედნიერები, მაგრამ ეს ბედნიერება გვერდება მაშინ, როდესაც ჩვენი გონება იწყებს თამაშს წარსულის და მომავლის ფიქრებით. და რას ნიშნავს ეს? სიტყვაზე მინდა რომ რა მაგალითი მოვიყვანო. მაგალითად მინდა რომ ახალი ურთიერთობა დავიწყო სიტყვაზე და მე ვერ ვბედავ მოქმედებას, ვერ ვბედავ რომ გამოვიხატო ინიციატივა ან ვუთხრა ადამიანს რას ვფიქრობ მე მასზე, ან დაუშვათ ყავს უკვე საყვარელი ადამიანი, მაგრამ ვერ ან ოჯახი შექმნის მე მეშინია, იმიტომ რომ ეს რაღაც შემთხვევაში შეიძლება დაკავშირებული იყოს კონფლიქტებთან ან რაღაც უსიამოვნო ემოციებთან, სიტუაციებთან და ასე შემდეგ, ან შიშებთან, ან შემდეგ მარტოობასთან, ან შემდეგ ამ ყველაფრის დაკარგვასთან სიტყვაზე, ხო? და ამ შემთხვევაში მე ამ მომენტში არ ვაძლევ ჩემ თავს საშუალებას ვიყო ბედნიერი და ვენდო ამ პროცესს, იმიტომ რომ პირველ რიგში მე გადავდივარ ფიქრებით წარსულში, რომ დავუშვათ ანუ სადაც მე მინახავს არგუმენტები მომდის წარსულიდან, რომ მაგალითად ჩემ ოჯახში თუ მინახავს კონფლიქტები, ან სხვა ჩემ მეზობლებთან თუ მინახავს კონფლიქტები, ან ჩემ მეგობრის ოჯახში თუ მინახავს კონფლიქტები, ან სადმე ანუ არგუმენტების სახით მომდის წარსულიდან აი ეს მიზეზები თუ რატომ არის საშიში რომ სიტყვაზე მე ეს ყველაფერი გავაკეთო ცხოვრებაში და შემდეგ ამას წარსულში როგორც კი ეს ფიქრები მოვა წარსულიდან გადავდივარ მომავალში ფიქრებით რომ დავუშვათ მე ამას რომ ამ ნაბიჯს რომ გადავდგავ შემდეგ რა მოხდება დავუშვათ შემდეგ რომ მე გული მეტკინება ან ისე დავუშვათ ძველ ურთიერთობაში რაც იყო ის განმეორდება მომავალში და ასე შემდეგ ანუ რა ხდება წარსული მომავლის თამაში მიდის და მე არ მაქვს საშუალება რომ ვიყო აქ და ამჟამად ბედნიერი მე ვერ ვიღებ გადაწყვეტილებას ვიყო ბედნიერი იმიტომ რომ ჩემს გონებაში წარსული მომავლის ფიქრები თამაშობს. ესეც ხელს მიშლის მე ვიყო ბედნიერი და ყოველთვის თუ დავაკვირდებით, როდის არ ვართ ხოლმე ბედნიერები, თუ ვართ ფიქრებით წარსულში ან მომავალში. ანუ წარსულში რაღაც ისე ვერ მოხდა, როგორც უნდა მომხდარიყო ჩვენი აზრით და მომავალში გვაქვს რაღაც შიში, რომ რაღაც ისე ვერ მოხდება. ან დავუშვათ რა მეშველება თუ იმას ვერ გავაკეთებ, ან დავუშვათ რაღაც მაქვს გადასახდელი, ან დავუშვათ სადღაც ვეღარ მივდივარ ან დავუშვათ თუ მე ვერ მივახწევ წარმატებას, ვერ ვიქნები დავუშვათ ამ საქმეში პირველი სიტყვაზე, ან ვერ გავივლი დავუშვათ სადღაც გვინდა სწავლა სიტყვაზე და თუ ჯერ ამ ეტაპზე ვერ მივდივარ და გადავდივარ მომავალში რომ მე ამას ვერ გავაკეთებ და ასე შემდეგ მე ამ მომენტში ჩემთან არ ვაძლევ საშუალებას რომ ვიყო ბედნიერი და ვიყო სავსე და იმ რესურსულ მდგომარეობაში, როდესაც მე აქ და ამჟამად შემიძლია ყველაფერი მივცე საკუთარ თავს და უკვე ვიყო ბედნიერი და უკვე აქედან და აქ და ამჟამად აი ამ პოზიციიდანვე გავაკეთო ის რაც მინდა. და ამ პოზიციაში თუ ვართ აქ და ამჟამად მდგომარეობაში, ჩვენს წინ იშლება ძალიან დიდი სივრცე, სადაც ჩვენ პირდაპირ მივდივართ და მოქმედებთ. ყველანაირი ფიქრების, ყველანაირი შეხედულებების გარეშე, თუ არ წამოგვეწია ეს წარსული მომავლის ფიქრები და თუ ამას დავაფიქსირებთ, ყოველთვის შეგვიძლია ჩვენ თავს რომ ვკითხოთ, რომ ვინ ვიქნებოდით ამ წარსული მომავლის ფიქრების გარეშე და ვიქნებოდით უბრალოდ ადამიანი, შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ ვართ ბედნიერება, ვართ სიმშვიდე, ვართ სილაღე, რომელიც პირდაპირ მოქმედებს და არის ნაკადში და არის ასე ვთქვათ, მოძრაობაში.
ამიტომ აი ესეთი კითხვებითაც ყოველთვის შეგვიძლია რომ ასე ვთქვათ დავუბრუნდეთ აი ამ რესურსულ მდგომარეობას, ბედნიერებას, რომელიც არის ჩვენი ბუნებრივი და ნამდვილი მდგომარეობა. თუმცა რაღაც აი როგორ წარმოიდგინეთ აი ეს არის სუფთა მდგომარეობა, რომელსაც რაღაცა ტალახები აქვს ზემოდან დაუშვათ წასმული და ეს ყოველი ტალახი შეიძლება იყოს ჩვენი არასწორი იდენტიფიკაცია, როგორ რას ვეძახით საკუთარ თავს, რასთან ვაიგივებთ საკუთარ თავს, რა ფიქრთანა წარმოდგენას და მაგალითად როგორი ვარ მე, ან როგორი წარსული მქონია, ისევ დაუშვათ რა გამომიცდია, რა შეიძლება აქედან გამომდინარე გამოვცადო, როგორი არის სხვა ადამიანის შემთხვევაში, ვის შეიძლება ვენდო, ვის შეიძლება არ ვენდო, ვინ არის კეთილი, ვინ არის ბოროტი, ვინ კარგია, ვინ ცუდი და ასე შემდეგ. და ეს ყოველი, ასე ვთქვათ, ტალახს დავარქმევდი, ეს არის რაღაც ტყუილი, რომელსაც მივეწებეთ, ეს არის რაღაც შეხედულება, აზრი, რომელიც საშუალებას არ გვაძლევს, რომ ეს გავშალოთ ხელები და ვიყოთ ბედნიერები აქ და ამჟამად ამ მომენტში და ვიყოთ სრულად თავისუფლები და ვენდოთ საკუთარ თავს და ვენდოთ აი ამ პროცესს, რომელიც ყოველ მომენტში მიმდინარეობს, თუმცა ჩვენი ფიქრებით აი ამ პროცესს სადღაც, ანუ ამ პროცესის შეგრძნებას ვაფერხებთ ხოლმე და ასე ვთქვათ, შეიძლება დეპრესიული განცდებით დაგვეუფლოს და კიდევ უფრო მეტად შევაფერხოთ საკუთარი თავი და რაღაც სპირალს გავს, აი ქვემოთ წამოსულ სპირალს, რომ ცუდად ვარ, შემდეგ მოდის ესეთი ფიქრები, რომელიც კიდევ უფრო მეტად ამძიმებს ჩვენს მდგომარეობას, კიდევ უფრო ცუდად ხვდებით და რაღაცნაირი ჩაკეტილი წრე, რომელიც სპირალისებურად ქვემოთ მიდის. მაგრამ ეს ფიქრები რო გავწიოთ, ამ ფიქრების გარეშე ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია ვიყოთ ბედნიერები, ლაღები და თავისუფლები. ნახავ რას წერთ ჩეტში. ფულს არ მაქვს ბედნიერება, თუმცა არის საჭირო ნივთი ალბათ ხელში ფოსმისურ ბედნიერების სწორი გზა, რომელიც შესულს გრძელდება. ხო, სხვათა შორის ძალიან საინტერესო მონაკვეთი არის ბაირონ კეითის აი ამ ციკლში. გიყვარდეს ის რაც არის, რომელსაც თარგმნი, აქ არის ცალკე განყოფილება, სადაც ფულზე და კარიერაზე სრულდება სამუშაო და ძალიან მომეწონა ბაირონ კეითის აქვს, ასე ვთქვათ, ძალიან უდიდესი პრაქტიკა აქვს. მილიონობით ადამიანთან, მთელი მსოფლიოს მასშტაბით და სწორედ აი აქ თავის გამოცდილებას წერს ფულთან მიმართებაში, რომ როდესაც გვაქვს ფულთან მიმართებით პრობლემა და ჩვენ გვჯერა, რომ ეს არ გვაძლევს საშუალებას ვიყოთ ბედნიერები ან თავისუფლები, ფულის პრობლემები ყოველთვის აღმოჩნდება ჩვენი ფიქრების პრობლემები. აი თუ დააკვირდით, მაგალითად, გონია რომ გვჭირდება რაღაც რაოდენობის თანხა, რომ ვიყოთ ბედნიერები. აი გვაქვს ეს თანხა, მივიღეთ, მაგრამ ეხლა გვეშინია რომ ეს თანხა არ დავკარგოთ, ან გამოვიყენოთ სწორად, ან ისე დავუშვათ, ან არ დაგვეხარჯოს არასწორად და ისევ სტრესში ვართ. ანუ კი ეს თანხა ჩვენ ცხოვრებაში ჩნდება, მაგრამ ისევ სტრესში ვართ, იმიტომ რომ რაღაც მომენტში კიდევ უფრო მეტი გვინდა, ან რაღაც მომენტში გვეშინია რომ ეს ყველაფერი არასწორად არ დავხარჯოთ და არ დაგვეკარგოს. ანუ თუ არსებობს რაღაცა სტრესული ფიქრი, პირველ რიგში ამ ფიქრებზე უნდა ვიმუშაოთ და შემდეგ ეს ფული უკვე მოდის, ანუ ნაკადის სახეს იღებს და ჩვენში არანაირ პრობლემას, ანუ ემოციურად არ ვეჯაჭვებით და ეს ხელს არ გვიშლის. ანუ პირველ რიგში მთავარია რომ ჩვენ ამ ფიქრებზე ვიმუშაოთ, რომელიც ჩნდება ფულთან მიმართებაში და შემდეგ ყველანაირი პრობლემა გვარდება სწორედ აი ამ ფულთან მიმართებით. ეს შარის ალგორითმის პირველად მოვისვა საინტერესოა. დაშვება ეს ხო ნახოთ რა ხდება საღამოშიდობის თიჩე. დიდი მადლობა გიორგი. როგორ უნდა დავიწყოთ წარსული? როგორ უნდა მივცეთ წარსულის საშუალება? არაჩვეულებრივი შეკითხვა. ძალიან დიდი მადლობა შაკო რომ დასვი. აი ეს ამ თემაზე მინდოდა რომ მესაუბრა. წარსული როგორ შეგვიძლია დავივიწყოთ. ანუ წარსულში, როდესაც მოხდა მქონდა სხვადასხვა უარყოფით გამოცდილებები და მოხდა რაღაც სიტუაციები, რომელიც იყო ჩვენთვის ტკივნეული, ყოველ აი ასეთ სიტუაციაზე შეგვიძლია ჩვენ ვიმუშაოთ ბაირონ კეითის სამუშაოდ და რას ვაკეთებთ? ანუ ვიხსენებთ ერთ სიტუაციას და ჩემს მასტერკლასზე 25 თებერვალს, რომელიც ჩატარდება, კარგად გასწავლით, როგორ შეიძლება წარსულზე იმუშაოთ, წარსულის ტრავმებზე, უარყოფით გამოცდილებებზე, ან ადამიანებთან რაღაც უარყოფითი ურთიერთობა, გამოცდილება თუ გქონდეთ, ან გული თუ გატკინეს, ან იმედი თუ გაგიცრუეს და ეს თუ არ გაძლევთ საშუალებას, რომ ეხლა გაიხსნათ ადამიანების მიმართ და გახსნათ გული, აი ასეთ სიტუაცია შეგვიძლია ავარჩიოთ და აი ამ სიტუაციას
გამუშავებთ ბაირონქეითი სამუშაოთი. ყველანაირ სიტუაციაზე შეიძლება მუშაობა, რაც თავარია და არის სპეციალური სამუშაო ფურცელი, სადაც წერთ სიტყვაზე იმედი გამიცრუა ბავშვ დედამ ან მამამ და ვარჩევთ აი ამ სიტუაციას და სამუშაო ფურცელზე წერთ რა არ მოგვეწონა, ანუ რა არ მოგვეწონა მასში, ან როგორ გვატკინა მან გული, შემდეგ რა გვინდოდა მისგან, რა გვჭირდებოდა მისგან, რაც იმ მომენტში ჩვენ გვჯეროდა და ჩვენი აზრით ეს ყველაფერი ბედნიერებას მოგვანიჭებდა. და შემდეგ ამ ყველაფერზე რომ მუშაობ და ბაირონქეითის 4 შეკითხვას რომ ვუსვამთ, რამდენად მართალი არის ეს, როდესაც კარგად გამოვიკვლევთ, ხვდებით რომ ის ისიც გვჯეროდა ამ ადამიანს, რაც გვჯეროდა რომ იყო მართალი, სამდვილე საერთოდ არ არის მართალი და ჩვენ გვჯეროდა რაღაც ტყუილის, ისიც დავიჯერეთ რომ სიტყვაზე ეს ადამიანი იყო ესეთი, აი მაგალითად მან მე გული მატკინა, მას მე არ ვუყვარდი. როდესაც ღრმად მუშაობ, ჩვენ აღმოვაჩენთ რომ ამ ადამიანს ძალიან ვუყვარდით და სინამდვილეში ჩვენ გაუცრუეთ საკუთარ თავს იმედი, ჩვენ არ გვიყვარდა იმ მომენტში საკუთარი თავი და რაღაც მომენტში შეიძლება ძალიანაც გაგვეცინოს, იმიტომ რომ ანუ გვეგონა რომ იმ ადამიანში იყო პრობლემა, მაგრამ სინამდვილეში არ აღმოჩნდა იმ ადამიანში პრობლემა. და როდესაც ღრმად მუშაობთ ამ თემაზე, კიდე სხვადასხვა ნიუანსები არის, რომელზეც უკვე კარგად და ასე ვთქვათ, საფუძვლიანად ვისაუბრებ მასტერკლასზე. ჩვენ აღმოვაჩენთ რომ ის რისიც გვჯეროდა იმ ადამიანზე ეს მართალი არ არის და აი ამ შეხედულებებს რომელიც შეიძლება წლების განმავლობაში დავიგროვეთ ამ ადამიანებზე ამ შეხედულებებს გვერდზევთ წევთ ოღონდ ბუნებრივად უკვე იმიტომ რომ ჩვენ აღარ გვჯერა იმის რისიც გვჯეროდა ჩვენ ამ ადამიანებს ხედავთ სხვა თვალით იმ თვალით რა თვალით აქამდე ვერ ვუყურებდით აქამდე ვერ აღვიქვავდით და უდიდესი სიახლოვის შეგრძნება გვიჩნდება და ის პრობლემა რომელიც ამ ადამიანს უკავშირდებოდა ნეიტრალდება და ნეიტრალდება ჩვენი ცხოვრების ყველა მომენტში, როდესაც მსგავსი პრობლემები შეგვხვედრია. მაგალითად, როდესაც სხვა ადამიანებს გაუცრუებიათ იმედი. და ეს არის ძალიან საოცარი პროცესი არის, იმიტომ რომ მომავალში ჩვენ აღარ გვეშინია, რომ ეს ყველაფერი შეიძლება მოხდეს ჩვენს ცხოვრებაში და ის კონკრეტული პრობლემა გვარდება. ანუ წარსულში ამ ყველაფერს ვაგვარებთ და ეს ყველაფერი მომავალში აღარ აისახება. და ჩვენ აღარ გვაქვს შიში, რომ ამ მომენტში მოქმედების დროს ეს ყველაფერი მომავალში ისევ არ განმეორდეს. იმიტომ რომ თუ ამ მომენტში ჩვენ თავისუფლად არ მოქმედებთ, აუცილებლად ფიქრებით ვართ მომავალში, რომ შეიძლება მოხდეს. ან არ გაგვიმართოს, ან დაუშვათ ისევ იგივე მივიღოთ სხვა ადამიანებთან ურთიერთობის დროს, ამიტომ მე არ უნდა ვენდო. და თუნდაც აი ეს მომენტი რომ მე არ უნდა ვენდო სხვას, თუ დავაკვირდებით, რა ხდება ჩვენში იმ მომენტში, როცა ჩვენ გვჯერა რომ სხვას არ უნდა ვენდოთ. ამ დროს თლიანად ვიხურებით და ჩვენ არ გვაქვს საშუალება, რომ ის ადამიანი გვიყვარდეს, რომ ვიყოთ მასთან თბილი, გახსნილი და ჩვენ ნამდვილი ბუნებრივი მდგომარეობა, რაც არის სიყვარული, აი ამ მდგომარეობით მასთან რომ ვიურთიერთობოთ, ამის საშუალება არ გვაქვს. ზუსტად იმიტომ, რომ ჩვენ გვჯერა, რომ ადამიანთა კატეგორია არის ისეთი, რომელსაც არ უნდა ენდო სიტყვაზე, მან შეიძლება რაღაც დამიშაოს, თუნდაც ეს ფიქრი, რომ მან შეიძლება რაღაც დამიშაოს. სამუშაოს დროს ავასრულებთ, ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ ერთადერთი ადამიანი ჩვენ ვართ, ვინც შეიძლება რაღაცა დაგვიშაოს. და ამას როცა აღმოვაჩენთ, უკვე აღარ არსებობს ადამიანი, რომელიც რამე შეიძლება გვიშავებდეს. და არაჩვეულებრივი საოცარი ურთიერთობა ყალიბდება საკუთარ თავთანაც და სხვა ადამიანებთანაც. სწორედ აი ეს ძალიან კარგად არის აღწერილი ბაირონქეითის სამუშაოს წიგნში გიყვარდეს ის რაც არის, რომელსაც ახლა ამ მომენტში ქართულად ვთარგმნი და ბაირონქეითის სამუშაო ვინც არიცით, შემოვიტანე საქართველოში, მისი მასალები ქართულად ვთარგმნე და სწორედ ამას კარგად გაიცნობთ ჩემს მასტერკლასზე 25 თებერვალს, ხოლო 26 თებერვალს ტრენინგზე, ანუ პრაქტიკული ვორქშოპი იქნება, სადაც ჩვენ უკვე პრაქტიკულად ვიმუშავებთ თქვენს ერთ სიტუაციაზე, ერთ გამოცდილებაზე, კონკრეტულ ადამიანთან საკუთარ თავთანაც თუნდაც ფიქრებთან, რომელსაც გადავამუშავებთ და ერთი ასეთი ფიქრისგან, სტრესული გამოცდილებისგან გათავისუფლდებით. და ეს აისახება თქვენს მომავალზეც და უდიდეს, ასე ვთქვათ, ლოდს მოგაშორებთ, რომელსაც ვატარებთ ხოლმე. და ეს ასეთი ლოდები ძალიან ბევრი გვაქვს და ბედნიერებაში ესეთი ლოდებიც გვიშლის ხოლმე ხელს. ყოველი გამოცდილება დაუშვათ, აი ძალიან ხშირად არის ხოლმე ძალიან ბევრი ადამიანთან მუშაობ, განსაკუთრებით ეხლა მუშაობ უცხოელებთან, სოფლიოს ყველა წერტილიდან, ბაირონქეითის სამუშაოს ინსტიტუტში ვარ ჩართულები თითქმის ყველანაირი ქვეყნიდან და ყოველდღიურად მუშაობ სხვადასხვა ადამიანთან, მყავს ჩემი პარტნიორები უცხოელები და ვისთანაც არ მიმუშავია, ყოველთვის
არის ხოლმე აი ბედნიერების დეფიციტი მოდის ხოლმე ურთიერთობებიდან, რომ რაღაც აკლიათ ურთიერთობაში, რაღაც გვაკლია ურთიერთობებში, რაღაცას ვერ ვიღებთ, ან ძველი წყენები, ან ძველი ბრაზი, ან გულის ტკენა, იმედგაცრუება, რომელიც შეიძლება ადრე მოხდა, მაგრამ დღეს ისევ ჩემს ახთენს გავლენას და მე არ შემიძლია იმ ადამიანთან ვიყო თავისუფალი, გახსნილი, აღარ შემიძლია ის მიყვარდეს, იმიტომ რომ მე ვარ ნაწყენი და აღარ შემიძლია გამოვხატო ეს ემოციები. არ შემიძლია მას ვაპატიო და ბევრი აი ასეთი ურთიერთობა, რომელსაც ასე ვთქვათ, ან ესეთი პრობლემები რაც შეხვედრია, რაღაც პატარ-პატარა ლოდებივით გროვდება, რომელსაც დავათრევთ, ასე ვთქვათ, ზურგზე გვაქვს, ასე ვთქვათ, მოგდებული და მიგვაქვს და ეს გვამძიმებს, არ გვაძლევს საშუალებას, რომ გავიმართოთ და ვიყოთ ბედნიერები, ლაღები, ვენდოთ ადამიანებს, საკუთარ თავს, სამყაროს და აი ეს ბედნიერება, ეს სიყვარული, რაც შიგნით გვაქვს, რაც ჩვენი ნამდვილი ბუნება არის, ეს გავაზიაროთ და ყოველ ჯერზე, როდესაც ამ შემთხვევაში მე ვნახე, რომ საუკეთესო, რაც აქამდე შემხვედრია, ძალიან ბევრი ტრენინგზე ყოფილი ვარ, ფსიქოლოგიურზე, უცხოელებთან, ქართველებთან ძალიან ბევრი მეთოდი გამიცნია და ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი აღმოაჩინებელი არის ბაირონ კეითის სამუშაო და აი როდესაც აი ასეთ ლოდებზე მუშაობთ, აი ასეთ ტრამვებზე, ასეთ ტკივილზე, ასეთ გამოცდილებებზე და თავისუფლებით ჩვენში უდიდესი შინაგანი თავისუფლება ჩნდება, უდიდესი სიყვარული იღვიძებს და ჩვენ თავს და ამ ადამიანებს კიდევ უფრო მეტად ვუახლოვდებით, კიდევ მეტად ვუერთდებით და ეს არის საოცარი შეგრძნება. რადგან საბოლოო ჯამში ყველაფერი მაინც დადის ურთიერთობებზე, ყველაფერი მაინც დადის აი ამ ურთიერთობების დროს ჰარმონიულად რომ ვიგრძნოთ თავი ჩვენ თავთანაც და მათთანაც ერთად და ეს გვაძლევს ძალიან დიდ და ჭეშმარიტ ბედნიერებას. ამიტომ, როდესაც აი ესეთი პრობლემებისგან თავისუფლდებით, ესეთი წყენებისგან თავისუფლდებით, მათ ვუშვებთ ჩვენი ცხოვრებიდან, კარგად გამოვიკვლევთ, რომ მართალი არის ის, რაც დავინახეთ და ისიც გვეწყინა, რომ იმ ადამიანმა გვაწყინა თუ ჩვენ თვითონ ვაწყენინეთ საკუთარ თავს. ეს ძალიან საინტერესო ნიუანსი არის და როდესაც საკუთარ თავს ვიმუშაობთ, აღმოვაჩენთ, რომ შეუძლებელია სხვა ადამიანმა გვაწყენინოს, ისე რომ ჩვენ თავად არ ვაწყენინოთ საკუთარ თავს. და მე ხვდებით, რომ ანუ საქმე სხვა ადამიანთან არ გვაქვს, მხოლოდ საკუთარ თავთან და საკუთარ ფიქრებთან გვაქვს და ამაზე რომ ვმუშაობთ, უკვე ის ადამიანის იცვლება, ჩვენც ვიცვლებით და ყველაფერი კარგად არის. ამას მე ვეძახ შინაგან ძალას, რომ ვიმუშაოთ საკუთარ თავზე, ისე რომ არ დაგვჭირდეს სხვა ადამიანების შეცვლა, სხვა ადამიანებთან მუშაობა და ყველაფერი მოვაგვაროთ ჩვენს ცხოვრებაში სწორედ აქედან, სადაც ჩვენ ვართ საკუთარ თავთან თანხმობაში, ვდგავართ, ასე ვთქვათ, მყარად და ვიღებთ პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე და საკუთარ ცხოვრებაზე. და როდესაც ნახსენე რომ უცხოელებთან მუშაობთ, ყოველთვის თითქმის ყოველ მეორეს მოაქვს ხოლმე საკითხი ან დედასთან, ან მამასთან, შეიძლება ბავშვობიდან იყოს ეს და ძალიან ხშირად მოდის ხოლმე, აი რაღაც თუ გვაქვს საკუთარ თავში მიუღებელი, აღმოჩნდება რომ არ ვიღებთ საკუთარ თავს ხშირად იმის გამო, რომ არ ვიღებთ ან დედას, ან მამას ბოლომდე, ან არ გვაქვს ჰარმონიული ურთიერთობა მშობლებთან. ყველაფერი იწყება აქედან, რადგან ჩვენ ვართ ჩვენი მშობლების გაგრძელება და ჩვენ თუ არ გვაქვს ჰარმონიული ურთიერთობა მათთან და კარგი ურთიერთობა და თუ არ ვიღებთ მათ ისეთებად, როგორებიც არიან, თუ გვაქვს პატარ-პატარა პროტესტები მაინც, ეს ძალიან გვიშლის ხელს, რომ ვიყოთ ბედნიერები, ძალიან გვიშლის ხელს, რომ ვიყოთ ჰარმონიაში საკუთარ თავთან, რადგან თუ ჩვენ ვართ ჩვენი მშობლების გაგრძელება და ჩვენ მათში რაღაც ნაწილს არ ვიღებთ, ანუ ჩვენ თავში არ ვიღებთ ამ ნაწილს, იმიტომ რომ ჩვენში ნახევარი არის დედა, ნახევარი არის მამა და თუ რაღაც კონფლიქტები არსებობს, ეს კონფლიქტები აუცილებლად საკუთარ თავთან ურთიერთობაში იჩენს თავს და შემდეგ უკვე ეს გადადის სხვა ადამიანებთან. თუ დაუშვათ მაქვს პრობლემები პირად ცხოვრებაში, ან დაუშვათ არ არის ესეთი ადამიანი ჩემს გვერდით, როგორიც მინდა იყოს, როდესაც მუშაობთ დაუშვათ იმ კონფლიქტებზე, შინაგან კონფლიქტებზე, რაც გვაქვს მამასთან მიმართებაში, ან წყენები, ან დაუშვათ რაღაც პროტესტი, ამ ყველაფერზე რომ მუშაობთ, ეს ყველაფერი შემდეგ ჩვენ პირად ცხოვრებაზე აისახება და ამას აქვს ძალიან დიდი, არაჩვეულებრივი, უდიდესი შედეგი აქვს, ასე ვთქვათ. და რა თქმა უნდა, ამ დროს ურთიერთობა გვარდება მშობელთანაც, მასთან ურთიერთობაც იცვლება და იმ ადამიანთან, ვინც ჩვენთან ერთად არის
ჩვენს გვერდით ან ვინც მომავალში შეიძლება გამოჩნდეს ჩვენთან. და როდესაც მუშაობთ მშობლებზე, ჩვენში უდიდესი ჰარმონიის და სხვანაირი სიყვარულის განცდა ჩნდება, იბადება, ვერ ვიტყოდი ეს ყოველთვის არსებობს, მაგრამ გამოჩნდება, ასე ვთქვათ, რა ზედმეტიანი ყველაფერისგან თავისუფლდებით და საოცარი ერთიანობის განცდა გვიჩნდება საკუთარ თავთან და მათთანაც. ამიტომ ძალიან ხშირად თვითონ ბაირონ კეითიც გვირჩევს ხოლმე, რომ შევასრულოთ სამუშაო დედაზე, მამაზე, დაზე და ძმაზე. თუ ამ 4 ადამიანზე კარგად და საფუძვლიანად შევასრულებთ, არავისზე აღარ დაგჭირდება სამუშაოს შესრულება, არც მეგობარზე, არც მეზობელზე, არც თანამშრომელზე, არც უფროსზე, არც არავისზე. აქედან მოდის ძირითადი მიუღებლობა ან კონფლიქტები თუ ეს ურთიერთობები დალაგებული არ არის და ისინი არიან სარკეები, რომლებიც ყოველ მომენტში გვაჩვენებენ კიდე რა არ მიგვიღია მათში და აქედან გამომდინარე საკუთარ თავში, კიდე რა გვაქვს გამოსასწორებელი, კიდე რაზე გვაქვს სამუშაო, კიდე რისგან შეგვიძლია რომ გავთავისუფლდეთ და შეიძლება ერთ შეხედვით ჩვენ ბრაზდებოდეთ და ფიქრობდეთ რომ რატომ არიან ესეთებიან და უშუალოდ რატო არ ცხოვრობს ისე როგორც უნდა ჩვენ გვინდა რომ ცხოვრობდეს ჩვენი აზრით ან დაუშვათ რატომ არ არის ისეთი თბილი როგორიც უნდა იყოს ჩემს მიმართ ან ისეთი ყურადღებიანი ან შეიძლება ბავშვობიდან გქონდეს განცდა რომ მას არ უყვარვართ ან ზედმეტად გვაკონტროლებს ან ასე შემდეგ ეს ან ზედმეტად მომთხოვნი არის ჩვენს მიმართ ან მათი მედები უნდა გაუმართლოთ ეს ფიქრები ეს მოთხოვნები რომელიც შემდეგ ჩნდება ჩვენ გვიშლის ხელს რომ ვიყოთ ბედნიერები და ვიყოთ თავისუფლები საკუთარ თავთან ურთიერთობაში მათთან ურთიერთობაში და ზოგადად სამყაროსთან ურთიერთობაში ამიტომ როდესაც ასეთ საკითხებზე ვმუშაობ სხვადასხვა ასეთ სიტუაციებზე რაც მათთან ურთიერთობაში გქონია ყოველ ჯერზე ჩვენ თავისუფლდებით და უფრო მეტად ბედნიერები და ჰარმონიულები ვხდებით, უფრო მეტად ვუერთდებით საკუთარ თავსაც, სხვა ადამიანებსაც და ნამდვილ ჭეშმარიტ ბედნიერებას განვიცდით, რომელიც ყველაფერზე მაღლა დგას, ასე ვთქვათ. ამიტომ 26-ში, როდესაც იქნება ჩემი ტრენინგი, უკვე პრაქტიკული, ჩვენ შეგვიძლია რომ ასეთი წყენა ან კონფლიქტი ან ასეთი სიტუაცია რომ მოვა ჩვენში ფრაზი გამოიწვია ან იმედგაცრუება ავირჩიოთ და ერთ ასეთ სიტუაციაზე ვიმუშაოთ კარგად საფუძვლიანად და გავთავისუფლდეთ და მივცეთ საშუალება ჩვენ თავს რომ ეს ერთი ლოდი რომელიც ჩვენში არის ის ერთი ლოდი გვერდზე გავწიოთ, შემდეგ ჯერზე მეორე ლოდი გავწიოთ და ესე ნელ-ნელა ამ ლოდებისგან გავთავისუფლდეთ და ვიგრძნოთ ის ნამდვილი სიმსუბუქე, ის ნამდვილი ბედნიერება, რაც არის ჩვენი ნამდვილი მდგომარეობა. და რაც თავარია, თუ ასეთ სიტუაციებზე, ასეთ გამოცდილებებზე ჩვენ არ მუშაობთ, შემდეგ მომავალში ასეთი ურთიერთობები, ასეთ სიტუაციები მეორდება ხოლმე. და მეორდება იმიტომ კი არა, რომ დაუშვათ ცხოვრება არის უსამართლო, ადამიანები არიან ცუდები. მეორდება იმიტომ, რომ რაღაცნაირად გამოგვაფხიზლოს, რომ სათხარ გაიღვიძე, ეს ხელს გიშლის, გათავისუფლდი ამ პრობლემისგან, გათავისუფლდი ამ შეხედულებისგან, რომელიც წინ გეღობება ადამიანებთან ურთიერთობაში, საკუთარ თავთან ურთიერთობაში. ამიტომ, როდესაც ასეთი წყენებისგან, ამ ფრაზისგან თავისუფლდებით, ამ დროს ხდება პატიება და ეს არის უდიდესი, ძალიან ძლიერი რამ არის. მე პირადად ყოველთვის ცხოვრებაში მეგონა, რომ ადამიანებს პატიობდი, მაგრამ როდესაც უკვე ფსიქოთერაპიასთან მქონდა შეხება და შემდეგ უკვე ბაირონ კეითისთან, რომელსაც ვიტყოდი, რომ კიდევ უფრო მეტია ვიდრე ფსიქოთერაპია, კიდევ ფსიქოლოგია, სადაც ჩემთვის კიდე ახალი აღმოჩენა, ვერაფრით ვერ ხსნი, ეს რა არის? აუცილებლად არის, მოკლედ, ძალიან ღრმა და ძალიან ძლიერი. ამას რო შევეხედე საკუთარ თავზე რო გამოვცადე ყოველ ჯერზე, მივხვდი სინამდვილეში რა არის პატიება, რომ პირველ რიგში ჩვენ თავისუფლებთ იმ ადამიანებს და საკუთარ თავს, ეს არის თავისუფლება, რომ ჩვენ როდესაც პატიობთ მათ, აღარ შეგვიძლია ის დავინახოთ, რასაც ადრე ვხედავთ იმ ადამიანებს წარსულში, იმას ვეღარ ვხედავთ, რასაც ადრე ვხედავდით. წარმოიდგინეთ, არის რაღაც ტრამვული გამოცდილება წარსულიდან და ჩვენ ყოველთვის რაღაცნაირად თავს გვახსენებს ეს და გულს გვтканს ყოველ გახსენებაზე ცუდად გვგრძნობთ თავს და ეს ამ ყველაფერსგან რომ გავთავისუფლდეთ, უცბად ვფიქრობთ იმ სიტუაციას და ვეღარ გვეფიქრება, რომ დავუშვათ ის, რასაც ადრე ვფიქრობდით. ეს არის საოცარი შეგრძნება, მე მიმუშავე ერთ ქალბატონთან, რომელსაც ჰქონდა პრობლემა თავის მასთან, ძალიან დიდი კონფლიქტი ჰქონდა. ძალიან ასე ვთქვათ, ბევრი პროტესტები, ძალიან დიდი ბრაზი, გულის ტკივილი და ჩვენ კარგად ვიმუშავეთ, საფუძვლიანად ეს იყო თერაპია ჩავრთეთ, ბაირონ კეითის სამუშაო, სხვადასხვა ინსტრუმენტებით და როდესაც ჩვენ ასე ვთქვათ, საფუძვლიანად გადავამუშავეთ ეს სიტუაცია, ეს ხალი იყო შოკში, რომ
ანუ მინდა გავიხსენო ის ბრაზე, მინდა გავიხსენო ის წენა, მინდა გავიხსენო ის ყველაფერი რაც ადრე იყო, ეს ხო ფაქტები იყო, ეს ხო მოხდა, მაგრამ ვერაფრით ვერ ვიხსენებ, რაღაც გაძღაბნილი ეს არის თითქოს გამოსახულებები და რაღაც თავისუფლება, რაღაც სიმშვიდე და მე არ შემიძლია რომ ვიყო ისევ გაბრაზებული. როდესაც მე ვიყავი გულნატკენი, განაწყენებული და წლები, მინიმუმ 10 წელი ვცხოვრობდი მე ამ ემოციაში. და რამდენი ასეთი ადამიანი შეიძლება იყოს ჩვენ ცხოვრებაში, რომ არ გვიპატიებია და რაღაცნაირად ყოველ გახსენებაზე ბრაზდები და თავს უკავით გრძნობ. შეიძლება ის იყოს ახლობელი ადამიანი, რომელთანაც ყოველდღე გვაქვს შეგრძნება და ამ ემოციების გამო ჩვენ არ გვაქვს საშუალება, რომ მათთან თავისუფლად და რაღაცნაირად აი ეს სიყვარულით სავსე ურთიერთობა გქონდეს. და როდესაც მუშაობთ აი ასეთი ინსტრუმენტების დახმარებით, ისეთი რაღაცები ხდება, რომ სრულად თავისუფლდებით აი იმ ემოციებისგან, იმ შეხედულებებისგან და ვეღარ ვხედავთ პრობლემას საერთოდ. და ეს ყველაფერი აისახება უკვე ურთიერთობაზე და იმ ხალბატონს დაულაგდა ურთიერთობა თავის მასთან და გრძნობს სიყვარულს. და ახლა მეუბნებოდა, რომ აწი ბრაზდები ხოლმე იმ ადამიანებს, რომელიც მასე ცუდს ამბობს და ანუ მეც ვამბობდი ადრე ცუდს, მაგრამ იმდენად გავუშვეს ყველაფერი, იმდენად გავთავისუფლდი, რომ აღარ შემიძლია ცუდი დავინახო. და ჩვენ შეგვიძლია ყოველ ჯერზე, როდესაც აი ასეთი გამოცდილებებისგან, ასეთი ემოციებისგან ან ასე ვთქვათ, უარყოფითი განცდებისგან, შეხედულებებისგან თავისუფლდებით, ჩვენში შემოდის სიყვარული, ჩვენ შემოდის ბედნიერების, ჰარმონიის შეგრძნება, რომელიც ყოველთვის რჩება ჩვენთან. შეიძლება რაღაც ნივთები შევიძინოთ, სადღაც წავიდეთ, ან რაღაც გავაკეთოთ და ამან მოგვანიჭოს ბედნიერება, მაგრამ ეს გარეთ მოძებნილი ბედნიერება, გარემოსგან მიღებული ბედნიერება, რომელიც ანუ თითქმის არ რჩება. ჩვენ გვჭირდება ყოველ მომენტში კიდევ ახალი შემოსებელი, კიდევ რაღაცამ შეგვავსოს, კიდევ რაღაცამ შეგვავსოს. შეიძლება რაღაც მომენტში მივხვდეთ, რომ ბედნიერებას ვერ განვიცდით, იმიტომ რომ გვეშინია ცოტა ხანში ისევ წავა ეს ბედნიერების შეგრძნება და კიდევ უფრო მეტი დიდი დოზით რაღაც დამჭირდება ახალი, ხომ? მაგრამ როდესაც საკუთარ თავში პოულობთ ბედნიერებას და თავისუფლდებით იმ ყველაფრისგან, რაც ბედნიერებაში ხელს გვიშლის, ეს არის უკვე მუდმივი ბედნიერება, რომელიც ყოველთვის თან დაგვყვება, რომელიც არის ძალიან დიდი ძალა და რასაც ვერავინ ვერ წაგვართმევს, ვერანაირი სიტუაცია ვერ წაგვართმევს, იმიტომ რომ ეს საკუთარ თავში ვიპოვეთ უკვე. ამიტომ აი ამის ძალა გვაქვს ჩვენ და სხვადასხვა ინსტრუმენტების დახმარებით ამ შემთხვევაში შემოგთავაზებდით ბაირონ კეითის სამუშაოს, რომელიც ძალიან ღრმა და ძალიან ძლიერია და ამაში ნამდვილად გვეხმარება, რომ აი ამ მდგომარეობას შიგნით მივახციოთ, რომელიც არ იქნება არც გარემოზე დამოკიდებული, არც სხვადასხვა ადამიანების ქცევაზე დამოკიდებული, არც გვექნება მოლოდინები, რომ დაუშვათ ხომ და გაამართლოს ჩვენი მოლოდინი და უნდა გაგხვადოს ბედნიერი. აი წარმოიდგინეთ, როდესაც გარედან ველოდებით, რომ სხვა ადამიანმა უნდა გაგხვადოს ბედნიერი. როგორი არამყარი და არასტაბილური მდგომარეობა არა, იმ ადამიანმა შეიძლება დავუშვათ ერთ დღეს ვერ მოახერხოს და სადღაც რაღაც სიტუაცია შეიქმნას, რომ ყურადღება ვერ მოგვაქციოს სათანადო, ხო? იმ დღეს ჩვენ ვეღარ ვართ ბედნიერები, იმიტომ რომ ის დოზა ვერ მივიღეთ მისგან ბედნიერების, რომელიც ჩვენ გავხდით, ხო, ბედნიერს. ამ შემთხვევაში ძალიან არამყარი და არასტაბილურია, რომ გარედან ველოდებოდეთ. და თან თუ გარედან ვიღებთ ამ ბედნიერებას, სადღაც გაუცნობიერებად ჩვენ ყოველთვის გვაქვს შიში, რომ ეს ბედნიერება დავკარგოთ და მოქმედებთ არა სიყვარულით, არამედ შიშით, რომ ეს ოდესმე არ დაგვეკარგოს. ამიტომ ყოველთვის ყველაზე სტაბილური და ყველაზე ასე ვთქვათ სანდო და კარგი გზა არის, რომ ეს ბედნიერების შეგრძნება ვიპოვოთ საკუთარ თავში და როგორ ვიპოვოთ, გავთავისუფლოთ იმ ფიქრებისგან, იმ შეხედულებებისგან, რაც ბედნიერებაში გვიშლის ხელს. ეს იქნება საკუთარ თავზე წარმოდგენა, ეს იქნება ჩვენი კომპლექსები, რომელიც გვაქვს, ეს იქნება უარყოფითი გამოცდილებები, რომელიც ცხოვრებაში გქონდა და ყოველ ჯერზე, როდესაც აი ამისგან თავისუფლდებით, ჩვენ ხვდებით ჩვენს თავს ახალს, სხვანაირი კუთხით ვუყურებთ, სხვანაირი შეგრძნებები გვიჩნდება, სხვანაირად ვეხუტებით საკუთარ თავს, სხვანაირად ვუერთდებით საკუთარ თავს და ეს არის ძალიან ძლიერი და ძალიან ღრმა შეგრძნება, რომელიც ყველა შეგვიძლია რომ საკუთარ თავს მივანიჭოთ. უბრალოდ თავარი არის მონდომება, რომ გავიხსნათ ამისთვის, ვიმუშაოთ საკუთარ თავზე და ეს პირველ რიგში საკუთარ თავს მივანიჭოთ და გარედან ნაკლებად ველოდოთ. და როდესაც საკუთარ თავს ვანიჭებთ, ამ ყველაფერს შემდეგ გავცემთ კიდევ და გარედან თუ ვიღებთ, ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი არის დამატებითი ბონუსი, რომელიც რა თქმა უნდა კიდევ გვაბედნიერებს, მაგრამ ის შიგნით, რაც არის მთავარი საფუძველი, ის ჩვენ შევქმნით და ამას ვერავინ ვერ წაგვართმევს. ახლა ნახავ რა კომენტარებს წერთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ლაპარაკე უკვე აღარ შემიხედია ჩეთისთვის, ცოტა იმას ბედნიერება ჩემშია.
მყარა შენიყავ ბედნიერი მეგობრებს შეძლო, მაგრამ რთულია. გეთახმები, სოფია რთული არის, მაგრამ უფრო რთული არის, რომ გარედან ვეძებოთ ბედნიერება და სხვადასხვა საგნებში, სხვადასხვა სიტუაციებიდან, ასე ვთქვათ, სიტუაციებში ვეძებოთ ეს ყველაფერი. არა მყარი არის და უფრო მეტად ძნელია ასე გავაგზავნოთ ცხოვრება, მაგრამ როდესაც საკუთარ თავზე ვმუშაობთ, ყოველ ჯერზე უფრო მეტად მარტივი ხდება ეს ყველაფერი, უფრო მეტად სასიამოვნო ხდება, უფრო მეტად ძლიერები ვართ, უფრო მეტად ვუახლოვდებით საკუთარ თავს, ჩვენს არსს და ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება. ამიტომ უფრო ძნელი იქნებოდა ალბათ, რომ ეს ყველაფერი არ გაგვეკეთებინა ცხოვრებაში. ზუსტად ის მოსვლა ჭირდება ეს ხელმძღვანელობა საოცარი გაიხარეთ. შემდგომ მომენტში დაკავშირების მინუსები ხდება. საერთოდ ეს რა ადგილია კვირაში ერთხელ რომ შევიკრიბოთ ხოლმე და ლაივში გქონდეს არ შეიძლება, ძალიან გამიხარდება. ეხლა ვარ holiday inn-ში. ისეთი გარემო არის. ჩვენებთ ირგვლივ ხალხი არის. ძალიან სასიამოვნო და საყვარელი გარემო არის, მე ძალიან მიყვარს, ძალიან მკვდრო და ლაივში გქონდეს, აბა მითხარი, რას ნიშნავს? რაღაც საინტერესო ჟღერს, შესაძლებელი არის ყველაფერი. საფრთხე. მადლობა თინას კარგი ახსნისთვის, გაიხარა. ნეგატიურ ხალხზე რა სიტყვით თინა? ახელის შეშლელები რომ ბედნიერად ვიცხოვროთ, როდესაც საკუთარ თავზე მუშაობ და გსურს ბედნიერად იცხოვრო. ნეგატიურ ხალხზე გეტყოდი, შაკო, იმას რომ ნეგატიური ხალხი არ არსებობს. ამ ადამიანებს ჩვენ ვხედავთ ნეგატიურებად, იმიტომ რომ მათ აქვთ ის თვისებები, რა თვისებებსაც საკუთარ თავში არ ვიღებთ. რისი დანახვა საკუთარ თავში არ გვინდა და ყოველ ჯერზე ეს ნეგატიური ადამიანი რო ჩნდება, ის მოდის სარკე ჩვენთან და არ მიგვიღია კიდე საკუთარ თავში. რას ვახშობთ საკუთარ თავში, როგორი არ მოგწონს საკუთარი თავი და ეს ადამიანი არის ჩვენი სარკე, რომელიც გვეხმარება რომ საკუთარი თავი მივიღოთ სრულიად, უპირობოდ და გვიყვარდეს უპირობოდ. მეგობრებო, ანუ პარალელურად გეტყოდით რომ გააზიარეთ ეს ლაივი, რომ შეიძლება მეტი ადამიანი შემოგვიერთოს, კიდე მეტი ადამიანი ჩაერთოს, რომ იმას რასაც ვაზიარებ და როგორც წერთ რომ არის თქვენთვის სასარგებლო, მინდა რომ იყოს შეიძლება მეტი ადამიანისთვის სასარგებლო. ამიტომ ყველანი ვაზიარებ და რა თქმა უნდა ის ადამიანი რომელიც იქნება ყველაზე აქტიური დღეს, ყველაზე მეტად ჩართული, ყველაზე მეტ კითხვას დასვას, ყველაზე მეტ გაცნობიერებას დაგვიწერს, გააზიარებს თავის გვერდზე ამ ლაივს, ის მიიღებს საჩუქრად ჩემს ტრენინგში მონაწილეობას უფასოდ 26-ში, რომელიც გაიმართება იმ ტრენინგში, ამიტომ აქტიურად ვაზიარებთ ყველა. აქტიურად წერთ გულებს, იმიტომ რომ როცა ხედავთ თქვენ გულებს, ძალიან მიხარია და უფრო ისე მეტი ხალის ვლაპარაკობ ხოლმე, ესე ძალიან მახარებს საუბრის დროს. ხო, რაც შეეხება ნეგატიურ ხალხს, აქ დავბრუნდები, ნეგატიური ხალხი არ არსებობს. ბაირონ კეითის სამუშაომ დამანახა, რომ ის ადამიანები, რომლებიც ნეგატიურად გვეჩვენება, სინამდვილეში ეს არის მხოლოდ ჩვენი შეხედულებები და ჩვენი წარმოდგენები ამ ადამიანებზე. ჩვენ ვხედავთ და წარმოდგენთ, რას ნიშნავს, რომ ჩვენ ხედავთ და ჩვენი წარმოდგენებია. ჩვენი თვალი ხედავს ამ ადამიანს, ჩვენი ყური უსმენს ამ ადამიანს, ჩვენი თვალი როცა ხედავს, ის ხვდება როგორი არის, ანუ ის აფასებს კარგია, ცუდი არის. შემდეგ ქონებაში მოდის ფიქრები, ამ ადამიანებს ვადარებთ უფრო პოზიტიურ ადამიანებს და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი, ანუ ეს გაანალიზება ხდება ჩვენში. ამიტომ ჩვენ ვართ ის, ვინც მათ ესე ხედავს. ამიტომ ნეგატიური ადამიანები არ არსებობენ. არსებობენ ის ადამიანები, რომელიც ჩვენი გამღიზიანებლები არიან, ასე ვთქვათ, რომელიც გვეხმარებიან საკუთარი თავის უფრო მიღებაში, მათ უფრო მეტად მიღებაში, საკუთარი თავის უპირობოდ სიყვარულში. და უფრო მეტად გვაბრუნებს საკუთარ თავთან. ძალიან ხშირად არის ხოლმე, ძალიან ბევრი ტრენინგზე, მე თვითონაც მომისმენია და ასე ვთქვათ, შევსწრები ვარ ამ სავარჯიშოს, როდესაც ჩამოგვაწერილებენ ხოლმე დაუშვათ ნეგატიური გარემოცვა ვინ არის, პოზიტიური გარემოცვა ვინ არის, ვინ გვიშლის ხელს წარმატების მიღწევაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგალითად ის ადამიანი, რომელიც ყველაფერში ეჭვში აქვს ხოლმე, რომ დაუშვათ ამას ამ ნაბიჯს რო გადადგავ, ესე კარგი იქნება, ან დაუშვათ ესე რო არ გამოვიდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ის ადამიანი, რომელიც ძალს გვაძლევს, ესეც კარგია, მაგრამ ამ დროს სადღაც მოტივაციას დამუხტვას მაინც გარეთ ვეძებთ ხოლმე და საკუთარ თავს არ ვაცლებთ. ანუ არ ვართ ხოლმე იმდენად მყარად, რომ ეს ყველაფერი საკუთარ თავს მივცეთ. და ის ადამიანი, რომელიც ეჭვის, ასე ვთქვათ, ხმით გველაპარაკება, სინამდვილეში ჩვენ შინაგან დიალოგს ახმოვანებს, რომელიც ამ მომენტში ჩვენ გვაქვს ხოლმე, მაგრამ საკუთარ თავს არ უტყდებით. და თუ ამ ადამიანს მოვუსმენთ, რომ კიდე მომიყევი, კიდე რა აზრი გაქვს, აბა კიდე რა შეიძლება არ გამოვიდეს, აბა კიდე რა შეხედულებები გაქვს, ის მოგიყვება ყველაფერს და ყველაფერს კარგად გეტყვის. და ამ შემთხვევაში მოусმენ, რომ თუ სადღაც შენც ეს ფიქრები გაქვს, შემდეგ კითხავ საკუთარ თავს, რომ რა გავაკეთო, რომ
დაუშვათ როგორ შემიძლია მივახციო წარმატებას, რა შემიძლია ამ ეჭვებიდან გამომდინარე, რომ გავითვალისწინო. ანუ მე რეალობას არ გავურბივარ, ამ შემთხვევაში ამ ადამიანებს არ გავურბივარ, ასე არ მინდა რომ ისინი გავწიო, იმიტომ რომ ისინი არ მეუბნებიან იმას, რაც მე არ მსიამოვნებს. უბრალოდ მათ ვუსმენ და ვუსმენ მათთან ერთად ჩემს შინაგან დიალოგს, რომელსაც არ მოვახმოვანებ და სადღაც ვალავ, რომ ვაიდა ეს არ გამოაშკარავდეს და მე ხელი არ შემიშალოს წარმატებაში, ხო? ამ შემთხვევაში ამ ადამიანების კარგად მოსმენით, მათი მიღებით, მე შეიძლება მოусმინო ჩემს შინაგან ხმას, რომელსაც არ უსმენ ხოლმე, მის შინაგან ეჭვებს და ამ ეჭვების მოსმენით, მისგან იმ ინფორმაციის მიღებით, რომ რა შემიძლია გავაკეთო დაუშვათ, რომ ეს ეჭვები დადუმდნენ, ესენი რომ დაუშვათ ეს ეჭვები რომ გაქრნენ, რა შემიძლია გავაკეთო, გავაუმჯობესო და ასე შემდეგ. მე ამით ჩემ თავს ვეხმარები, კიდევ უფრო მეტად ვითარდები, კიდევ უფრო მეტად ძლიერდები. და თუ ასეთი ადამიანი მე მაღიზიანებ, შემიძლია Iron Kate სამუშაოდ ვიმუშაო, მე ეს ყოფილი საკუთარ თავზე შევატრიალო და პირველ რიგში აღმოვაჩინო, რომ მე თვითონ პირველი ადამიანი, რომელიც საკუთარ თავს უშლის ხელს, რომელიც საკუთარ თავს უამრავ ეჭვებს უჩენს და მე თვითონ ვარ ის ადამიანი, რომელიც იმყოფს აკეთებს, რაც იმ ადამიანისგან მეჩვენება, ან იმ ნეგატიური ადამიანისგან, ან ის წუწუნებს, დაუშვათ და მე არ მსიამოვნებს, რომ ის წუწუნებს. ამ შემთხვევაში შეიძლება აღმოვაჩინო, რომ მე თვითონ ვარ ადამიანი, რომელიც საკუთარ თავთან წუწუნებს, ან წუწუნებს, იმიტომ რომ სხვა ადამიანი წუწუნებს. ამიტომ ესეთი ადამიანები გვეხმარებიან, რომ საკუთარი თავი უფრო მეტად მივიღოთ, საკუთარი თავი უფრო კარგად გავაცნობიეროთ, ჩვენი ფიქრები რისი დანახვაც არ გსურს ხოლმე და მათი დახმარებით კიდევ უფრო მეტად მივახლოვდეთ ჩვენს თავს. და ასეთი ადამიანები ხელისშემშლელები იქამდე შეიძლება იყვნენ, სანამ ჩვენ ვიცით მათ უფლებას, რომ ისინი იყვნენ ხელისშემშლელები, ან სანამ მათ გადავაბრალებთ, რომ ისინი ჩვენ არ გვაძლევენ ბედნიერების საშუალებას, მაგრამ თუ ჩვენ თავად ავიღებთ საკუთარ თავზე პასუხისმგებლობას, აღმოვაჩენთ, რომ ჩვენში იწყება და მთავრდება ეს ყველაფერი, ან ჩვენ თვითონ შეგვიძლია ვიყოთ საკუთარი თავის ბედნიერება და ვიპოვოთ ის ძალა, რომ ასეთი ადამიანებზე არ იყოს ჩვენი ბედნიერება დამოკიდებული. ეს უფრო მყარი, უფრო სტაბილური და უფრო სასიამოვნო განცდა არის და ჩვენში ძალიან დიდ შინაგან ძალას აღვიძებს და ეს ძალიან კარგი შეგრძნება არის, ასე ვთქვათ, საკუთარი თავის ფლობის შეგრძნება. ნახოთ რა ეს არის, კომენტარები არის, თინი ის მივიღე რაც მინდა და აქ ხარ, გაიხარეთ თამუნა, სუპერ გოგო, დიდი მადლობა ფიქრია, დიდი მადლობა სოფია. ანუ ტრენინგი ხომ გაქვს და ტრენინგების გარდა ასეთ შეხვედრები ჩვენ რომ შენ გარშემო ვისყიდეთ ცოცხლად დაგისვათ შეკითხვები და არა Facebook-ი და პრინციპში საინტერესო არის. თუმცა ეს ყველაფერი ტრენინგზეც არის შესაძლებელი. მე მინდა რომ ესეთ რაღაც გავაკეთო, ყოველკვირეულად ვორქშოპები ვატარო Iron Kate-ის სამუშაოს გამოყენებით, რომ ყოველ კვირა ჩვენ შევხვდეთ და ერთი ესეთ სიტუაცია ავირჩიოთ, ამ სიტუაციისგან გავთავისუფლდეთ და რა თქმა უნდა რა კითხვებიც გაჩნდება, მე ვიქნები მზა და ძალიან დიდი სიხარულით გაგესაუბრებით, ასე ვთქვათ, გაგცემთ პასუხებს ჩემი გამოცდილებიდან, რაც აქამდე მისწავლი, რაც აქამდე მიმიღე ამ ყოველფრისგან, ამიტომ ჩემი ძალიან დიდი სურვილია რომ აი ესეთი შეიძლება კლუბი დაერქვას ამას რა შეიძლება დაერქვას, რომ ესეთი რაღაც სივრცე შევქმნა, რომ ჩვენ კვირაში ერთხელ რაღაც ჯგუფი არსებობდეს, რომლებიც ერთად ვიმუშაობთ და ესეთი ფიქრებისგან, ესეთი შეხედულებებისგან, ესეთი ასე ვთქვათ, ტრამბული გამოცდილებები შეიძლება იყოს, ან უარყოფითი გამოცდილებები შეიძლება იყოს, აი ესეთი კონფლიქტები არის თუ სხვა ადამიანთან, თუ რა, აი ამას ესეთი პრობლემების გარო გავთავისუფლოთ ყოველ ჯერს და ეს იქნება ძალიან საინტერესო, ძალიან ღრმა გაცნობიერებებით სავსე, ამიტომ მე მზად ვარ, რომ ჩემი ინსტრუმენტებით რაც მაქვს ჩემი ცოდნა, გამოცდილება, გაცნობიერებები, ყველაფერი რაც აქამდე მიმიღია, რომ მაქსიმალურად მხარი დაგიჭიროთ ამ პროცესში. ამიტომ დავუშვათ, აქაც შეგიძლიათ დამიწეროთ, ვის გაინტერესებთ აი ასეთი სივრცის შექმნა. რომ ყოველკვირად შევხვდეთ და ვიმუშაოთ ესეთი ვორქშოპი რომ შემოგთავაზოთ ხოლმე და გავთავისუფლდეთ ესეთი ფიქრებისგან, მოვაგოროთ ურთიერთობები ახლობლებთან, გავუშვათ წყენები, ბრაზი, იმედგაცრუებები და ასე ვთქვათ, შევხვდეთ საკუთარ თავს ახალს, უფრო თავისუფალს, უფრო ბედნიერს, უფრო ლახს. ამიტომ დამიწერეთ ჩატში, ვის გაინტერესებთ ეს ყველაფერი. ესე იგი ძალიან საინტერესო, დიდი მადლობა. თუმცა გარე ფაქტორების ზემოქმედების შესაძლებლობა ჩვენ ბედნიერებას ძლიერ
დამცრობილი ხომ არ არის დამცრობილი. გარემო ფაქტორი არის გარემო ფაქტორი, არის ნეიტრალური. არც კარგი, არც ცუდი გიორგი. მხოლოდ მე რასაც ყვები ამ გარემო ფაქტორზე, ის შეიძლება იყოს ჩემთვის ბედნიერების ან ასე ვთქვათ, სიტყვა უბედურების ხსენება არ მინდა. უკმაყოფილებას ვიტყოდი, უკმაყოფილების ან კმაყოფილების ან ბედნიერების მომნიჭებელი. ან თვითონ ცხოვრება როგორც ასეთი არ შეიძლება იყოს არც დაუშვათ ჩემთვის რაღაც უარყოფითის მომცემი ან არც ერთ სიტუაცია, თუ მე სიტუაცია ესე არ ავხსენი. ანუ მე ჩემი ინტერპრეტაციით, ჩემი ხედვით და ეს ხედვა და ინტერპრეტაცია ისევ წარსულიდან მოდის და თუ ჩვენ ამ წარსულზე ვიმუშავებთ და გავთავისუფლდებით, ესეთი ხედვა და ინტერპრეტაცია ვეღარ გვექნება მომავალში და სწორედ აი ამ ხედვის და ინტერპრეტაციის გამო შეიძლება ვიყოთ ბედნიერები, ან უკმაყოფილოები, ან თავსუდად გრძნობდეთ. ამიტომ გარემო ფაქტორები არის ნეიტრალური. თუ ისინი ჩვენში იწვევენ გაღიზიანებას ან უკმაყოფილებას, იწვევენ იმიტომ, რომ ჩვენ დავინახეთ ეს ყველაფერი ესე და თუ დაუშვათ დავინახეთ ესე, ყოველთვის შეგვიძლია საკუთარ თავს ვკითხოთ, ვინ ვიქნებოდით ამ ფიქრების გარეშე, ამ შეხედულებების გარეშე იგივე მომენტში, უბრალოდ დავხვიჭოთ თვალები, მოусმინეთ საკუთარ თავს, იგივე სიტუაციაში წარმოვიდგინოთ, რომ აღარ გჯეროდეს ის, რისიც გჯერა და შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ ვართ ბედნიერები, მშვიდები, თავისუფლები და ყველაფერიც კარგად არის, ცხოვრებაც მშვენიერი არის. ეს მადლობა გავითვალისწინე შეჩევს აუცილებლად შენი ნათარგმნი წიგნი უკვე იყიდება წიგნის მაღაზიებში თუ შენი პირველი წიგნია თინ ეს არის ჩემი პირველი წიგნი რომელსაც თარგმნი ბაირონ კეთის უძლიერესი წიგნი გიყვარდეს ის რაც არის ასე ქვია ამ წიგნს რომელსაც ვიждები ასე ვთქვათ ძალიან ტრანსფორმაციული არის ჩემთვისაც როდესაც ამას ვთარგმნი მე ძალიან ვიზრდები და ეს წიგნი ამ თვეში დასრულდება ამ წიგნის თარგმნა და შემდეგ უკვე რედაქტირება დაიწყება და ძალიან დიდი სურვილი მაქვს რაც შეიძლება მალე გამოიცეს რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა შეიძინოს და მიიღოს დიდი სარგებელი ამ წიგნით და რა თქმა უნდა ამ მეთოდით მაგრამ მანამდე 25 თებერვალს შეგიძლიათ შემომიერთდეთ ჩემს მასტერ-კლასზე სადაც გაგიზიარებთ ამ მეთოდს ხოლო 26 თებერვალს უკვე იქნება პრაქტიკული ვორქშოპი სადაც ჩვენ ერთად ვიმუშავებთ და გავთავისუფლდებით იმ ერთი სტრესული სიტუაციისგან რომელიც არ გაძლევთ თავისუფლებას და რომელიც თქვენში ძალიან ბევრ გაცნობიერებას გამოიწვევს. ძალიან მინდა მესწინი მაინტერესებს. მე ძალიან ცემენ შემოგიერთებათ არაჩვეულებრივ ძალიან დიდი მადლობა სოფია ამ იდეისთვის. მოვიფიქრებ როგორ და რანაირად შეიძლება ამ ყოველფრის ორგანიზება გავაკეთოთ. ეხლა მაინტერესებს მე გადავხედავ ჩემ გეგმას კიდე რაზე არ მისაუბრია. თქვენ კი მომწერეთ რა შეკითხვები გაგიჩნდათ. ან თქვენი ეს რაზე არ მისაუბრია, თუნდაც ბედნიერებას რაც ეხება, რომ იმასაც გავამახვილო და გავაკეთო აქცენტი. და მანამდე ჩემს გეგმას გადავხედავ. თანაშწორია არჩით ხაზე, რადგან ლაივის დასასრულს ძალიან კარგი რაღაც მინდა შემოგთავაზოთ, ძალიან საინტერესო, თქვენთვისაც იქნება დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო, ამიტომ დარჩით ხაზე და რა თქმა უნდა, გავაზიაროთ, რომ ბევრი ადამიანი შემოგვიერთდეს და ბევრმა ადამიანმა მოისმინოს ეს შემოთავაზება, რომელიც მხოლოდ 2 დღის განმავლობაში გრძელდება, ამიტომ აქტიურად ვაზიარებთ, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩაგვერთოს. პარალელურად ველოდებით თქვენ შეკითხვებს, შეგიძლიათ თქვენი გაცნობიერებებიც დაგვიწეროთ და რაც თავარია, ყველაზე აქტიური ადამიანი დღეს, რომელიც იქნება კომენტარებით, შეკითხვებით, გაზიარებით და ასე შემდეგ, ანუ ყველაფერი რაც არის აქტიურობაში და შეიძლება ჩაითვალოს, მიიღებს უფასო მონაწილეობის უფლებას 26-ში ჩემს ტრენინგზე, სადაც პრაქტიკულად უკვე საკუთარ თავზე გამოცდით ბაირონ კეთის სამუშაოს. ამიტომ იაქტიურად გააზიარეთ ვიდეო, ლაივ ჩართვა რომ ძალიან ბევრი ადამიანი შემოგვიერთდეს. მშვიდობიან საღამოს გისურვებთ, უნდა გავიდე მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა მზეო მონაწილეობისთვის. როდესაც სხვებისთვის ბედნიერების მინიჭება უფრო მნიშვნელოვანი ჩვენთვის ამ შემთხვევაში. ხო, ძალიან კარგი შეკითხვა არის. ანუ ჩვენ რა შემთხვევაში გვინდა ხოლმე უფრო მეტად რომ მივანიჭოთ სხვებს ბედნიერება. მაგალითად ვიდრე საკუთარ თავს, ხო? ამ შემთხვევაში ჩვენ თუ სხვა ადამიანს ვანიჭებთ პირველ რიგში ბედნიერებას ვიდრე საკუთარ თავს,
ამ დროს გვინდა რომ ჩვენ რაღაც მივიღოთ აუცილებლად. ანუ მე კი ვამბობ რომ მე მინდა რომ დავუშვათ სხვა ბედნიერი გავხადო, მაგრამ მინდა გავხადო სხვა ბედნიერი ისე რომ დავუშვათ პირველ რიგში საკუთარ თავს თუ არ გავხდი ბედნიერს, ნიშნავს იმას რომ მე მინდა რომ ვიღაცისთვის ვიყო საჭირო, ღირებული, მნიშვნელოვანი. ანუ სადღაც შიგნიდან მე მაქვს ეს მოთხოვნილება, ან მგონია რომ თუ მე სხვა ადამიანს არ გავაბედნიერებ ან არ ვიქნები მისთვის მნიშვნელოვანი, ესე იგი მე არ ვარ საკმარისად საჭირო და მე სულ მჭირდება ის რომ დავუშვათ სხვა რაღაც გავუკეთო ან სხვა რაღაც მივცე, თუ ამ ყველაფერს საკუთარ თავს არ ვაძლევ, რა თქმა უნდა, საკუთარი თავის ხარჯზე თუ კეთდება ეს ყველაფერი, ამ დროს მე რაღაც მჭირდება გაუცნობიერებლად ამ ადამიანისგან. და მე ამ დროს არ ვარ გულწრფელი არც საკუთარ თავთან და არც ამ ადამიანთან, იმიტომ რომ თუ მე მას დავუშვათ ბედნიერს გავხდი, ის მე თავს მაგზნობინებს საჭიროდ. მაგრამ მე თუ აი ამ საჭიროების განცდას მივანიჭებ საკუთარ თავს და მე ვეტყვი ჩემს თავს, რომ მე უკვე საჭირო ვარ და რასაც დავუშვათ რითიც მივხვდებოდი, რომ ის მე საჭიროს გამხდის, მაგალითად მეტყვის რომ შენ არაჩვეულებრივი ადამიანი ხარ, შენ ჩემი ცხოვრება შეცვალე, მე შენ გამაბედნიერე, ეს ყველაფერი შეგვიძლია უთხრა საკუთარ თავს, რომ შენ არაჩვეულებრივი ადამიანი ხარ, შენ ჩემი ცხოვრება შეცვალე, შენ მე გამაბედნიერე და შეგიძლია ყოველ მომენტ ჩემი ცხოვრება შეცვალო. ამ პოზიციით ჩვენ საკუთარ თავს ვაძლევთ ღირებულებას, საჭიროებას, ან ეს სიტყვაზე შეიძლება თქვენ სხვა მხრიდან გჭირდებოდეთ საჭიროების განცდა და ისე მისცეს საკუთარ თავს. ამ ყველაფრით ჩვენ ვივსებით და ამით ვაძლევთ ჩვენს თავს იმას, რაც სხვისგან გვინდოდა მიგვეცა და სხვა შემთხვევაში თუ ამ ბედნიერებას გავცემთ და ჩვენ მას ვეხმარებით, რომ იყოს ის ბედნიერი, ამას ვაკეთებთ არა იმიტომ, რომ დავუშვათ რაღაცა მივიღოთ, თუნდაც რაღაც ემოციები, რაღაც განცდა, უბრალოდ ვაძლევთ იმიტომ, რომ ძალიან ბევრი გვაქვს შიგნით და გავცემთ, არ შეგვიძლია ეს ყველაფერი არ მივცეთ. სხვა პოზიცია არის. მე ვმოქმედებ უკვე იმიტომ, რომ მე სავსე ვარ და არ შემიძლია არ ვიმოქმედო. და ეს ყველაფერი შეგვიძლია გავაკეთოთ პირველ რიგში მხოლოდ მაშინ, როდესაც საკუთარ თავს ვაძლევთ იმას, რაც გვჭირდება და sakუთარ თავს ვაძლევთ ამ ბედნიერებას. ჩვენ თუ არ ვართ შიგნიდან ბედნიერები, ჩვენ ვერ ვართ ბედნიერების მასწავლებლები. ჩვენ რაც გვაქვს შიგნით, იმის მასწავლებლები ვართ. თუ თავს სულად გრძნობთ, თავის სულად შეგრძნების მასწავლებლები ვართ. ამას ვასწავლეთ სხვა ადამიანებს, რომ დავუშვათ, ან შეიძლება ჩვენ შვილებს, რომ შენ ყველაფერი უნდა მისცე და შენ თავზე არ იფიქრო. დავუშვათ, მარტო სხვა ადამიანებზე იფიქრენ, ისინი ასეთ პლანში შენზე ამაზე იფიქრე, შენ არ ხარ, ანუ ამის ქვეტექსტია, რომ შენ არ ხარ ისეთი მნიშვნელოვანი, როგორც სხვები. ანუ შენ ხარჯზე დავუშვათ, სხვებს რაღაც უნდა შეუსრულო, რაღაც უნდა გაუკეთო, სხვებს არ უნდა აწყენინო, მაგრამ მე თუ საკუთარ თავს ვაწყენინებ, ამ დროს რა ხდება? და პირველ რიგში ყველაფერი იწყება საკუთარ თავთან ურთიერთობით, ამიტომ სწორედ აქ უნდა გქონდეს ჰარმონია, აქ უნდა გქონდეს ბალანსი და სწორედ აქედან გამომდინარე დავიწყოთ სხვა ადამიანებთან ამ ყველაფრის გაზიარება და მიცემა. სხვა შემთხვევაში ეს არ იქნება ნამდვილი გულწრფელი ის სავსე და იმ ძალის მქონე, რაც მე შემიძლია მივცე სხვა ადამიანს თუ მე უკვე სავსე ვარ. Მაცდევინებ და მაგვიანებ ლექციაზე. ხო, მოკლედ ასე. ახლა თუ მაინტერესებს კიდე თუ გაქვს რაიმე შეკითხვა, რომ მე შეკითხვა დასვათ და მე პარალელურად ვიტყოდი იმ შემოთავაზებაზე, იმ აქციაზე, რაც მაქვს, რა უნდა გავაკეთოთ ყოველდღე, როცა საკუთარ თავზე ვმუშაობთ, რომ ბედნიერები ვიყოთ. გაჩნია თქვენთვის კონკრეტულად რა არის შაკო ბედნიერება, რა განიჭებთ თქვენ ბედნიერებას, ჩვენ შეგვიძლია ასევე ვიქონიოთ ჩვენი ბლოკნოტი ბედნიერების, მე მაგალითად მაქვს, სადაც მე ვწერ იმას პერიოდულად დავუშვათ რა მანიჭებს ბედნიერებას, რის გაკეთებამ სიამოვნებს, ან რა მინდა და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში შეგვიძლია უფრო კარგად გავიცნოთ საკუთარი თავი. ან დავუშვათ ყოველდღურად ბედნიერი რომ ვიყოთ, როდესაც დავიჭერთ საკუთარ თავს, რომ მე არ ვარ ბედნიერი, უბრალოდ დავაკვირდა, ფიქრებით სად ვარ, წარსულში და მომავალში ხო არა, იმიტომ რომ თუ ამ მომენტში ვარ, მე ვარ ბედნიერი. თუ წარსულში და მომავალში ვარ, შეიძლება არ ვიყო ბედნიერი, იმიტომ რომ მე პარალელურად ვქმნი იმ რეალობას, სხვა განზომილებაში გადავდივარ და ვქმნი იმ რეალობას, რომელიც მართალი და ნამდვილი არ არის და ამიტომ მე თავს ცუდად გრძნობ. იმიტომ რომ ეს არის ტყუილი და ამას მე ხა ვერ ვიხები და ეს არის ჩემი რეალობა. ამიტომ დავაფიქსირო მე სად ვარ ფიქრებით, წარსულში, მომავალში თუ სად ვარ, რაზე ვფიქრობ, რაც მინდა, რაც არ მინდა, იმაზე ხო არ ვფიქრობ. და ამაზე დავიჭიროთ, ანუ ეს გავაცნობიეროთ საკუთარ თავში და შემდეგ ვკითხოთ საკუთარ თავს, ანუ რისიც გვჭირა სიტყვაზე, თუ მე არ ვარ ბედნიერი, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ დავუშვათ მე რო პარიზში ვიყო, სიტყვაზე უფრო ბედნიერი ვიქნები, ხო? და ამის გამო მე სახლში ვარ მოწყენილი და არ ვარ ბედნიერი.
ხო, ვინ ვიქნებოდი ამ მომენტში იმ ფიქრის გარეშე, რო არ მეფიქრებოდეს, რომ თავკარგო უნარი, რო აღარ მეფიქრებოდეს, რომ მე დავუშვათ თუ პარიზში ვიქნებოდი, უფრო ბედნიერი ვიქნებოდი, ხო? ამას როდესაც დავუსვათ საკუთარ თავს, ეს ფიქრი წავა გვერდზე, ანუ მე დავინახავ საკუთარ თავს, ვინ ვარ ამ ფიქრის გარეშე და მე მივხვდები, რომ რეალობაში კი არ არის პრობლემა. პრობლემა არის ჩემ ფიქრში თუ რის იმჯერა და რას ვაჯერებ საკუთარ თავს. ამიტომ ესე ძალიან მარტივი საშუალება არის, რომ ყოველდღიურ მომენტში დავაფიქსიროთ, რა არ გვაძლევს ბედნიერების საშუალებას და როგორ გავთავისუფლდეთ. ძალიან მიხარია, სოფია, გაიხარე. შენ მაბედნიერებ, შენი არსებობით. რა მაგარია? ნება ერთია სიყვარული და რწმენა უფლდარჩენი თვითონ მოაქვს უფალს მათ გეთახმებით. მაია, რა თქმა უნდა, უფალთან სიახლოვე ძალიან დიდ ბედნიერებას გვაძლევს, იმიტომ რომ ამ დროს საკუთარ თავთან გვაქვს სიახლოვე. სხვებზე ბედნიერების მინიჭებით უნდა და გავჩნდება თუ არ ხარ ბედნიერი ერთ სხვას რა თქმა უნდა გეთახმებით ნამდვილად თუ ბედნიერები ჩვენ არ ვართ სხვებსაც ვერ მოუტად ბედნიერებას ხო ეხლა რაც შეეხება შემოთავაზებას ანუ როგორც ვთქვი 25 თებერვალს არის მასტერკლასი და გაზიარეთ რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა მოისმინოს ეს შეთავაზება რადგან მხოლოდ 2 დღის განმავლობაში მოქმედებს მხოლოდ 48 საათის განმავლობაში ამიტომ სხვა უფრო გვიან არ ნახოს ან დაუშვათ რო არ მიეცეს საშუალება ყოველფრის ნახვის და გაგების ესეც რომ არ მოხდეს გაზიარეთ ეს ჩართვა თქვენს მეგობრებთან რომ მეტი ჩაგვერთოს მეტმა მოისმინოს ხელოვნების როლი მუსიკაში აქვს ხელოვნების როლი ბედნიერების ჩვენი მარადოთვა და მე ბედნიერებს ვთეს ხელოვნებაც ერთ-ერთი დამატებით საშუალებაა რომ ასე ვთქვათ სულიერად მეტი ბედნიერება მეტი ჰარმონია შევიგზნოთ პირადად მე როდესაც კარგ მუსიკას ვუსმენ ვარ ძალიან ბედნიერი და ძალიან მახარებს. ესეც რა თქმა უნდა დამატებითი ინსტრუმენტები არის, რითიც შეიძლება ბედნიერი გავხდე, მაგრამ არ უნდა დაგვეწყდეს, რომ ბედნიერება პირველ რიგში არის ჩვენში. და აქედან მივიღოთ და შემდეგ რა თქმა უნდა სხვადასხვა საშუალებებით რა თქმა უნდა მივანიჭოთ ბედნიერება, რაც უფრო მრავალფეროვანი საშუალებას გამოვიყენოთ, მით უფრო კარგი. მაგრამ პირველ რიგში რომ ჩვენ შეგვიძლია საკუთარ თავს მივანიჭოთ ბედნიერება, უარყოფით ფიქრებისგან გათავისუფლებით, ეს ყოველთვის უნდა გვახსოვდეს პირველ რიგში. ხო, რაც შეეხება შეთავაზებას, ანუ ვიტყოდი კიდევ ერთხელ რომ 25 თებერვალს არის მასტერკლასი, სადაც მე ბაირონ კეითის სამუშაოზე ვისაუბრებ, სწორედ აი ამ წიგნის ავტორზე, ბაირონ კეითიზე, რომელმაც მილიონობით ადამიანს უკვე ძალიან გაუმარტივა ცხოვრება და დაეხმარა, რომ გათავისუფლებული იყვნენ სტრესული ფიქრებისგან და ადამიანი, რომელიც ბაირონ კეითის სამუშაოს ეცნობა, ვეღარ ცილდება ხოლმე, იმიტომ რომ ეს არის იმდენად ძლიერი ინსტრუმენტი, რომ საკუთარი თავი უფრო კარგად გავიცნოთ, გავთავისუფლდეთ სტრესისგან, გავთავისუფლდეთ წუხილისგან, უარყოფითი ემოციებისგან, უარყოფითი ურთიერთობებისგან, ანუ რას ნიშნავს უარყოფითი ურთიერთობებისგან, რომ გავუშვათ წყენები, ბრაზი და ადამიანებს სხვა თვალით შევხედოთ და პირველ რიგში საკუთარ თავს შევხედოთ სხვა თვალით. აი ამ ყოველფერში გვეხმარება ბაირონ კეითი, რომ უფრო ბედნიერები, ლაღები, შინაგანად შვიდები ვიყოთ და ეს ყოველფერი საკუთარ თავს ჩვენ თვითონ მივანიჭოთ, რომელსაც მე ჩვენ შინაგან ძალას ვეძახი. და ბაირონ კეითის სამუშაოს შინაგანი ძალის ასე ვთქვათ, საკუთარ თავს შეგრძნების ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ ინსტრუმენტად მოვიაზრებ. ანუ ამ ყოველფერს მე კარგად გაგიზიარებთ 25 თებერვალს ჩემს მასტერკლასზე დაწვრილებით ყოველფერს გასწავლით, როგორ შეგიძლიათ ეს თქვენს ცხოვრებაში გამოიყენოთ, პატარ-პატარა პრაქტიკული სავარჯიშოებიც გვექნება, რომ თქვენს თავზე გამოსცადოთ და ეს არ იყოს მხოლოდ ასე ვთქვათ, ჩემი საუბარი და უბრალოდ თეორიული გაზიარება. ამ ყოველფერს კარგად გამოსცით თქვენს თავზეც და 26 თებერვალს უკვე ეს იქნება თავიდან ბოლომდე პრაქტიკა, სადაც თქვენ აირჩევთ ასე ვთქვათ, თქვენს ერთ-ერთ სტრესულ სიტუაციას, გამოცდილებას, შეიძლება იყოს ბავშვობიდანაც, მაგალითად 5 წლის ასაკში, თუ ვიღაცამ დაგარტყათ და სიტყვაზე უტრირებას ვაკეთებ, მაგრამ ხელს გიშლით ეს და გონიათ, რომ სხვა ადამიანმა შეიძლება რაღაც დაგიშაოთ, ან მაგალითად შერწყვით რაღაც სიტუაციაში, განიცადეთ სირცხვილის გრძნობა და ეს სირცხვილის გრძნობა არ გაძლევთ საშუალებას, რომ რაღაცნაირად მოეშვათ და გათავისუფლდეთ. ან რაღაც კომპლექსი ჩამოგიყალიბდათ, მაგალითად ვიღაცამ რაღაც გითხრათ და აწი გეშინიათ, რომ სხვებმაც უცვლად არ შეგაფასონ, ან სხვები რას იფიქრებენ, ასე შემდეგ. ანუ ყველანაირი სიტუაცია, რასაც შეიძლება სხვა ადამიანებთან ურთიერთობაში ვაწყდებოდეთ და ხელს გვიშლიდეს, აი ასეთ სიტუაციას, ერთ ასეთ სიტუაციაზე რომ ვიმუშაოთ, ეს იქნება უკვე პრაქტიკული 26 თებერვალს და ის ვინც 26 თებერვლის ანუ ტრენინგზე მონაწილეობის ასე ვთქვათ საშუალებას შეიძენს, მას მასტერკლასი 25 თებერვალს რომელიც სტარტდება, ის გადმოეცემა უფასოდ, ანუ თქვენ 26-ში მოსვლით, საშუალება გეძლევათ, რომ 25-ში მასტერკლასს უფასოდ დაესწროთ და უფასოდ მიიღოთ მონაწილეობა. მაგრამ რაც შეეხება აქციას და დღევანდელ შემოთავაზებას, რომელიც თქვენთან მაქვს, ანუ დღეს ახლა არის 21 თებერვალი
კვალი, ანუ ღამის 10 საათი. 23 თებერვლის ჩათვლით, ანუ ღამის 12 საათამდე თქვენ გაქვთ საშუალება, რომ თუ თქვენ შეიძენთ 26 თებერვლის ტრენინგს, ამ შემთხვევაში თქვენ მიიღებთ ჩემთან 1 საათიან უფასოდ 1 საათიან კონსულტაციას, სადაც ჩვენ ვიმუშავებთ ბაირონ კეითის სამუშაოთი. ძალიან ღრმად მინდა გითხრათ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი თქვენი ყველაზე ღრმა სამუშაო, რომელიც შეიძლება საკუთარ თავთან სხვა ადამიანთან მიმართებაში გქონდეთ, ან საკუთარ ფიქრებთან გქონდეთ. აი ასეთ 1 საათიან მუშაობას, კონსულტაციას მიიღებთ ჩემთან სრულიად უფასოდ და ეს ნამდვილად ძალიან სასიამოვნო და ძალიან საინტერესო პროცესი იქნება, გპირდებით. ამიტომ ვინც 23 თებერვლის 12 საათის ჩათვლით შეიძენს 26 თებერვლის ტრენინგს, რა თქმა უნდა, მას მასტერკლასიც უფასოდ გადმოეცემა და საჩუქრად გადმოეცემა 1 საათიანი ჩემთან ინდივიდუალური ერთ-ერთზე კონსულტაცია, ძალიან ღრმა, ძალიან საინტერესო. ამიტომ მეგობრებო, იჩქარეთ, ამ 2 დღის განმავლობაში მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ მობრძანდეთ 26 ტრენინგზე, სადაც ძალიან დიდ სარგებლოს მისცემ საკუთარ თავს, ძალიან მადლიერი იქნებით პირველ რიგში საკუთარი თავის, რომ აქ მოხვდით და აქ მიიყვანეთ საკუთარი თავი და მიეცით საშუალება, რომ ის ყველაფერი მიგეყოთ, რასაც მიიღებთ და რა თქმა უნდა, პლუს დამატებით ბონუსად მიიღებთ ჩემთან 1 საათიან კონსულტაციას და ესეც იქნება ძალიან ღრმა გამოცდილება, გარწმუნებთ და უკვე მიხარია, თქო წარმოვიდგენ, რომ ჩვენ ვიმუშავებთ და ეს იქნება ჩემთვისაც უდიდესი სიამოვნებაა თქვენთვის ამ ყველაფრის მონიჭება, რომ ვიყო ის ინსტრუმენტი, რომელიც გაგათავისუფლებთ აი ასეთი ფიქრებისგან და უარყოფითი წარმოდგენებისგან, გამოცდილებებისგან. ამიტომ ძვირფასო მეგობრებო, გაავრცელეთ ეს ლაივი, ეს ჩართვა, გაუზიარეთ თქვენს მეგობრებსაც და რა თქმა უნდა, ამ 2 დღის განმავლობაში იჩქარეთ, რომ აი ასეთი კარგი საშუალებაც გქონდეთ, მოგეცეთ ჩვენი ერთად ინდივიდუალური მუშაობის, სადაც მე ძალიან დიდი სიხარული, ძალიან დიდი სიყვარულით და ასე ვთქვათ, გახსნილი მზად ვარ, რომ მაქსიმალურად ვიყო თქვენთვის სასარგებლო და დაგეხმარო. ახლა კი უკვე დაგემშვიდობებით ნელ-ნელა და გისურვებთ მშვიდობიან, ძალიან ბედნიერ, ძალიან სასიამოვნო საღამოს, ძალიან დიდი სიყვარულით გემშვიდობებით, დიდი მადლობა აქტიურობისთვის, ჩართულობისთვის, მადლობა თქვენი საინტერესო შეკითხვებისთვის. რამდენიმე კომენტარი ვერ წავიკითხე, მოიცადოთ. ძალიან საინტერესო, სასიამოვნო ლაივი თქვენი, მე ხო დიდ ძალიან მიხარია, ძალიან დიდი ბედნიერება ჩემთვისაც თუ ამას ასე შემიძლია თქვენი გაბედნიერება და ენერგიით ავსება პოზიტიური და სხვათა შორის ამის გაკეთება შემიძლია, იმიტომ რომ პირველ რიგში მე საკუთარ თავისთვის გამომდის ამ ყველაფრის მინიჭება და ამაში მეხმარება პირველ რიგში ბაირონ კეითის სამუშაო და ეს წიგნი ხო რა თქმა უნდა. ამიტომ მე ეს ყველაფერი ამ ყველაფერს საკუთარ თავს ვერ ვანიჭებდა, მე ვერ შევძლებდი ვერც ესეთი ლაივის ჩატარებას, ვერც ამ ყველაფრის გაზიარებას და ვერც ამ ემოციის, ამ მუხტის თქვენამდე მოტანას. ამიტომ ზუსტად ჩემი გამოცდილებიდანვე გეტყვით, რომ ეს ძალიან ძლიერია, ეს ძალიან მუშაობს და ამიტომ გელოდებით 25-ში, 26-ში ძალიან დიდი სიხარული, ძალიან დიდი სიყვარულით და აქციაც, რა თქმა უნდა, გახსოვდეთ, რომ ამ 2 დღის განმავლობაში 26 თებერვლის ტრენინგის შეძენის შემთხვევაში თქვენ იღებთ 1 საათიან უფასო მუშაობას ჩემთან ინდივიდუალურად ერთ-ერთზე. მეორე კომენტარის დამჭა და საკითხი, თუმცა ჯერ ბევრი წინაღობები ვაწყდებით ჩემში, რომ ყველაფერს დაგეთანხმოთ. კი ბატონო, თქვენ როდესაც როგორც გსურთ, შეგიძლიათ ისე დამეთანხმოთ, ან არ დამეთანხმოთ, მე ძალიან დიდი სიხარულით მივიღებ ყველაფერს. გაიხარე, მადლობა, შენ ეს კარგი. გაიხარეთ, ძალიან ბედნიერი და სასწაულმოდი ვარ მეც და მოკლედ ძალიან დიდ სიყვარულს გიგზავნით და გელოდებით 25-ში და 26-ში. აბა კარგად, გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს, წამოიყვანეთ თქვენი მეგობრები და ყველანი ერთად, ასე ვთქვათ, გავხდეთ უფრო ბედნიერები, ლაღები, გახარებულები და ვიცხოვრთ ბედნიერი ცხოვრებით, რომელიც არის ჩვენი ნამდვილი ბუნება, რომელიც არის ჩვენი დანიშნულება, ამის გარდა ეს არის ჩვენი ცხოვრება. ამისთვის დავიწყეთ, რომ ვიყოთ ბედნიერები. ამიტომ სწორედ ამაში ხელი უნდა შევუწყოთ პირველ რიგში საკუთარ თავს. მოკლედ გემშვიდობებით, აბა ყველას კარგად ნახვამდის.